BMG დილა მშვიდობის საქმიან ხუთშაბათს 13 დეკემბერს ტელევიზორზე ვიწყებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. სადაზღვევო კომპანიების მოთხოვნის საპასუხოდ, რომლებიც ბაზარზე თავისუფალი კონკურენციის პირობების გავრცელებას ითხოვენ და ამისთვის მთავრობას და საკანონმდებლო ორგანოს საბანკო სექტორზე გარკვეული რეგულაციების დაწესებისკენ მოუწოდებენ, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ საბანკო სექტორზე კონკურენციის გავრცელება სწორი და მიზანშეწონილი არ იქნება. ეროვნულმა ბანკმა სავალუტო ინტერვენციის მოცულობა 15 მილიონამდე გაზარდა. დეკემბერში უკვე 30 მილიონი აქვს შესყიდული, გუშინვე ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად 7%-ზე შეინარჩუნა. ეკონომიკის მინისტრი ბიზნესის კეთების სიმარტივით საქართველოს პოზიციებს კიდევ უფრო გაუმჯობესების სურვილს გამოთქვავს და ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრაზე სასამართლო სისტემის კაპიტალის ბაზრის განვითარების გადახდის უუნარობის რეფორმებზე საუბრობს. გიორგი ქობულია არ გამორიცხავს სასამართლო სისტემაში არსებული გამოწვევების საპასუხოდ და პრობლემების გადასაჭრელად მთავრობამ ქვეყანაში უცხოელი მოსამართლეები მოიწვიოს. მცირე მეწარმეების ლიზინგის და ფაქტორინგის ინსტრუმენტებთან წვლომა გამარტივდება. პრემიერი აანონსებს, რომ ლიზინგის და ფაქტორინგის მიმართებით ახალი რეგულაციები ძალაში მომავალი წლის 1 მარტიდან შევა. ევროკავშირი და EIB საქართველოს გზების ასაშენებლად ტექნიკურ დახმარებას გაუწევს საქართველოს. საქართველოში ამასობაში მთის სოფლების განვითარებისთვის 6.800.000 евро დაიხარჯება. ლილომოლთან კი სარკინიგზო გზის გაყვანა იგეგმება. სარკინიგზო ჩიხის მშენებლობის გეგმაზე ლილომოლის მენეჯმენტის 2017 წლის წლიურ ანგარიშია ნახსენები და აღნიშნული. ბათუმში გონიოს დასახლებაში სასტუმროს მშენებლობა იგეგმება, რისთვისაც აჭარის მთავრობა 412 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთს საწყისი ღირებულების 160.000 ლარად მიდის. თბილისის ანძაზე 300.000 ვიზიტორზე გათვლილი ცენტრი განთავსდება. თბილისის მერის მიერ დაანონსებული პროექტის ფარგლებში 10 მილიონი ევროს ინვესტიცია და რაც მთავარია, ანძის სრული სარეაბილიტაციო სამუშაოები განხორციელდება. დილა მშვიდობის ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს BMG საქმიანი დილა არის, რომელსაც თავდაპირველზე გთავაზობთ. უშიშარმა გოგონამ ვოლ-სტრიტი დატოვა. პატარა გოგონას სუპერპოპულარული ქანდაკება, რომელიც ფინანსური ცენტრის ქუჩაზე გასულ წელს ხართან დაპირისპირებისას ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გამოჩნდა. საჩივრის გამო აიღეს. საჩივრის საფუძველი ის გახდა, რომ როგორც ამბობენ, გოგონა მხარი დაჩრდილა. დაახლოებით მეტრის და 200 სანტიმეტრის სიმაღლის ბრინჯაოს ქანდაკების მიზანი ფინანსურ წრეებში ქალთა ნაკლებობაზე ყურადღების მიპყრობა იყო თავიდანვე. State Street Global Advisor-ის წარმომადგენლება ამ ინიციატივით ფინანსურ კორპორაციებში გენდერული მრავალფეროვნების არსებობა გააპროტესტეს. ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის აღმასრულებელმა ვიცე-თავმჯდომარემ კი განაცხადა, რომ ქანდაკება ყველა იმ მილიონობით ადამიანის შთაგონება გახდებოდა, ვინც ნიუ-იორკის საფონდო ბირჟასთან მოხვდებოდა. ხარის წინ უშიშრად მდგომი გოგონას ქანდაკება ვოლ-სტრიტზე სულ რამდენიმე დღით უნდა მდგარიყო, თუმცა ნიუ-იორკის მერიის გადაწყვეტილებით ეს ქანდაკება იმ ადგილას დაახლოებით 1 წლით განათავსეს. კომპანიაზე სააგენტომ მაკენ ნიუ-იორკი მუშავა. უკაცრავად კამპანიაზე უშიშარმა გოგონამ მალევე მოექცა მილიონი ადამიანის ყურადღების ცენტრში. CNBC წერდა, რომ უშიშარი გოგონას კამპანიის საპასუხოდ 300-ზე მეტმა კომპანიამ დანიშნა ქალბატონები
კომპანიის დირექტორად. კანის საერთაშორისო კრეატიულ ფესტივალზე უშიშარ გოგონას ქანდაკებამ 3 გრან-პრი აიღო, უმაგრესი გოგო და ქანდაკება. ძალიან მიყვარს ნიუ-იორკი. ამ უშიშარ გოგონას გაისად აუცილებლად მოვინახულებ მსოფლიოს დედაქალაქში. ბოლო წელიწადში, ანუ 2012 წლის ნოემბრის ბოლოსთან შედარებით 2018 წლის ნოემბრის ბოლოს ანუ ეს არის ამ შემთხვევაში საუბარი მთელი ამ წლების განმავლობაში ინფლაცია 20%-იანია და საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციის მიხედვით ეს ნიშნავს, რომ სამხმარებლო კალათაში შემოვალი საქონელი და მომსახურება სწორედ 20%-ით არის გაძვირებული და აღნიშნულ პერიოდში ყველაზე მეტად ადგილობრივი წარმოების უფილტრო სიგარეტია გაძვირებული 186%-ით. ანუ ფასი თითქმის გასამაგდა. მეორე ადგილზე ადგილობრივი წარმოების ფილტრიანი სიგარეტია 156%-ით, შემდეგ იმპორტირებული ფილტრიანი სიგარეტი მოდის, რომლის ფასი გაორმაგდა. ნუ გაიკვირვებ და საკვები პროდუქტებიდან ყველაზე მეტად წიწაკაა გაძვირებული, არც მეტი არც ნაკლები წიწაკის ფასმა 84%-ით მოიმატა. ყველაზე მეტად გაძვირებული 20 პროდუქტიდან 6 სამკურნალო საშუალებაა და მათ შორის ყველაზე მეტად საჭმლის მომნელებელი სისტემის პრეპარატები გაძვირდა 82%-ით. სხვა მნიშვნელოვანი პროდუქტებიდან აღსანიშნავია, რომ ხმელი ლობიო გაძვირებულია 32%-ით, ლუდი 30%-ამდე, კომბოსტო 27%, ხახვი 22%, მაკარონი 19%, ხორბლით ქვილი 12%-ით, კვერცხი 10%, ბენზინი 17%-ით, ავტომობილის შეკეთება 15%-ით ზვირიжდება ამ პერიოდის განმავლობაში და 37%-იანის და არის კარტოფილის ფასში. იდეაში კარტოფილზე ბევრი რამის გახსენება შეიძლება, მაგრამ ეს უფრო ეს გამახსენდა და ვერ გავუტოვებ. ჩინური კოსმოსური ხომალდი მთვარეზე კარტოფილს ჩაიტანს. ხომალდი რამდენიმე სხვადასხვა ტიპის ინსტრუმენტით არის აღჭურვილი, მასზე განთავსებულია პანორამული კამერა, ნიადაგი შემსწავლელი რადარი, მზიური ქარის სენსორი და სპექტრომეტრი, რომელიც მთვარის ბნელ მხარეს არსებულ რადიოხმაურს გაზომავს. ეს მისია ჩინეთის კოსმოსური სააგენტოს მთვარის კვლევის პროგრამის ნაწილია. ჩენჯის პირველი და მეორე მისია მთვარეს ორბიტიდან იკვლევდა. მესამე და მეოთხე მისიები კი დედამიწის თანამგზავრს ზედაპირიდან შეისწავლიან. მისია ჩენჯ 5-სა და ჩენჯ 6-ის ფარგლებში. ჩინეთი მთვარედან ნიმუშების ჩამოტანას ეცდება. მოკლედ, ესეთი ამბავი არის გალაქტიკაშიც. პლანეტარული მასშტაბის გიჟობებია. ამასობაში დედამიწაზე ბოინგმა ბიზნეს ჯეტების ახალი ხაზი წარადგინა, რომელიც ფრენის ხანგრძლივობით ყველა კონკურენტს სჯობნის. კომპანიაში ირწმუნებიან, რომ შეძლებენ პლანეტის ნებისმიერი ორი ქალაქი ერთმანეთთან პირდაპირ რეისით დააკავშირონ. საუბარია ორ მოდელზე, ბიზნეს ჯეტ BBJ 3.7-იანის, მოკლედ მას შეუძლია ერთი აფრენით 21750 კილომეტრი დაფაროს. რაც იმას ნიშნავს, რომ ნიუ-იორკიდან დასავლეთ ავსტრალიამდე პირდაპირ ფრენის განხორციელებაა შესაძლებელი. მეორე, ანუ მეცხრე ვერსია, იგივე BBJ-ისი, დაფრენის გარეშე მას შეუძლია 20370 კილომეტრის დაფარო. კომპანიას ჯერ არც ერთი ასეთი თვითმფრინავი არ გაუყიდია, თუმცა უკვე 21 დაკვეთა აქვს, ანუ შეკვეთები უკვე მიიღეს და ამ დროისთვის ყველაზე დიდი მანძილი, რომლის დაფარვაც თვითმფრინავს შეუძლია, არის 16700 კილომეტრი. მაგალითად, აი ლონდონიდან სინგაპურამდე გზა, რომელსაც Airbus-ი, ანუ A350 შეუსვენებლივ ფარავს. რეალობა დღის მდგომარეობით ყოველ შემთხვევაში ეს არის და დაველოდოთ ბოინგი კიდევ რა შემოგთავაზებს ამ ბიზნეს ჯეტების საშუალებით, რომლებიც 20000 და უფრო მეტ კილომეტრს დაგვაფარებს. ქართულ რეალობაში უნდა დავბრუნდეთ და კოსმოსში ფრენიდან მყარად დავდგათ მშობლიურ მიწაზე ფეხი, ვიდრე ბოინგი სრულად დავარტყავთ დედამიწას წრეს. სარკინიგზო ჩიხის მშენებლობის გეგმაზე ლილო მოლის მენეჯმენტმა 2017 წლის წლიურ ანგარიში განაცხადა. ლილო მოლი გეგმავს სარკინიგზო ჩიხის მშენებლობას, რომელიც ხელშეუწყობს მეწარმეების საქმიანობის განვითარებას. სატვირთო მატარებლები პირდაპირ შევლენ ტერმინალის ტერიტორიაზე და პროდუქტის მარტივად გადანაწილდება საწყობებში. სარკინიგზო ჩიხის მშენებლობა ლილო მოლის ტერიტორიაზე ხელშეუწყობს იმპორტის სახალისებას. აღნიშნული ანგარიში აღსანიშნავია, რომ ლილოს მიმართულებით თბილისის მერია მეტროს ხაზის გაყვანასაც განიხილავს. სამომავლო გეგმებში სასაწყობე ტერიტორიის გაფართოება, ახალი პარკინგის აშენება და ტერიტორიის უკაბელო ინტერნეტით დაფარვა იგეგმება.
რაც შეეხება თავად კომპანიას, ის არ მალავს თავის შემოსავლებს, ცხადია, ახალი დაარსებული წესებიდან გამომდინარე. და ლილომოლმა ფინანსური შემოსავლების ზრდაზეც განაცხადა 2017 წელს საქართველოში უმსხვილესი ბაზრობის მქონე კომპანიის შემოსავლები თითქმის 3 მილიონით 31.3 მილიონამდე გაიზარდა. 6 მილიონ 800,000-იანი ზრდა არის წმინდა მოგებაში, რაც თითქმის 21.5 მილიონს აღწევს. კომპანიამ წელს გამოაცხადა და გასცა დივიდენდი 8,345,000 ლარზე. ამჟამად ლილომოლი 35 ჰექტარზე გაშენებული ამიერკავკასიის რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სავაჭრო ცენტრია, როგორც საცალო, ასევე საბიტუმო ვაჭრობის სფეროში. ლილომოლის ტერიტორიაზე 6,000-ზე მეტი მაღაზიაა და წლიურად ვიზიტორთა რაოდენობა მარტო ამ ტერიტორიაზე 3,700,000 ადამიანს აჭარბებს. წარმატებები ლილომოლს და ამ კომპანიას მის მეშვეობებს. ამასობაში კი ნოემბერში საქართველოს სახელმწიფო ვალი 17 მილიარდ 600 მილიონ ლარამდე გაიზარდა. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი არის მხოლოდ 6 მილიონი დოლარით გაზრდილი, მაგრამ ნოემბერში ლარის კურსის გამყარების გამო ლარში გამოსახული საგარეო ვალი ცხადია შემცირდა და ეს შემცირება იყო 50 მილიონი ლარით. ნოემბერში საშინაო სახელმწიფო ვალი 90 მილიონი ლარით გაიზარდა. 2017 წლის 30 ნოემბერს საქართველოს სახელმწიფო ვალი 17 მილიარდ 300 მილიონი გავხდა ლარში და 2018 წლის 30 ნოემბრის მდგომარეობით კი იგი 400 მილიონი ლარით მეტია, ანუ 17 მილიარდ 600 მილიონი. აქედან საგარეო ვალი 13 მილიარდ 700 მილიონი ლარი გახდა, როგორც მოგახსენეთ, საშინაო ვალი 3 მილიარდ 900 მილიონი. საგარეო სახელმწიფო ვალი 71% საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის, მათ შორის გადავხედოთ ყველაზე დიდი ვალი საქართველოს 5 მილიარდი ლარი მსოფლიო ბანკის მიმართ აქვს. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი ვალი კვლავ გერმანიის მართებს 729 მილიონი ლარი, მას შემდეგ მოდის იაპონია 561 მილიონი ლარით. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 44.6%-ია. 2017 წლის ბოლოს აღნიშნული მაჩვენებელი 44.7 იყო, ხოლო 2012 წლის ბოლოს კი 32.6 ეს დრამატული ზრდა არის. გემახსოვრებათ და ბევრი ჩვენი საქმიანი მაყურებლებიდან ვიცი საკმაოდ დიდი ინტერესი უზბეკეთის ბაზრის მიმართ. გალტენ-ტაგარტის კვლევასაც გაეცნო ბევრი, რომელიც ამ კონკრეტული ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალისადმი ინტერესის ზრდის გამო გამოქვეყნდა და ამიტომაც დაკავდნენ საკმაოდ ისედაც დროში შემჭიდროებულად და საკმაოდ დაკავებული გალტენ-ტაგარტის სპეციალისტები ამ თემით. სხვათა შორის ადგილზე, ანუ უზბეკეთში, ბევრი ქართველი სპეციალისტებიც შრომობენ სხვადასხვა რეფორმების დაგეგმვის მიმართულებით, სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში. მოკლედ, არ ვიცი ახლა ეს ამბავი რაც უნდა მოგიყვეთ ქართველების მიერ მომზადებული რეკომენდაციებიდან არის თუ არა, მაგრამ მე რო ვიცი ის ქართველები, ვინც ახლა უზბეკეთში არიან, არ ამგონია ესეთი წიაღსვლები აწუხებდეთ, თან რელიგიური. მოკლედ უზბეკეთში ტაშკენტის ოლქის იკო-ჩირჩიქსის ღმერთო შენ შემეხიდე რაიონის მილიციონერებმა ყორანზე დადეს ფიცი, რომ აღარ აიღებენ ქთამს და პატიოსნად იმსახურებენ. როგორც ადგილობრივი მედია იუწყება, ეს ანტიკორუფციული ღონისძიებების ფარგლებში უზბეკეთის პრეზიდენტი შავკათ მირზიევის მიერ დამტკიცებული ბრძანებულების შესრულების ერთ-ერთი ნაწილთაგანია. ერთ-ერთი ადგილობრივი მილიციონერის ინფორმაციაზე დაყრდნობით ამ ამბავს ადგილობრივი იმამიც, ანუ რაიონის იმამიც ესწრებოდა, სხვებმა კომენტარზე ვარი განაცხადეს. სხვათა შორის მანამდე საჯარო ფიცი უზბეკმა ფერმერებმაც დადეს. რა ხასიათზე დადგება ახლა ჩვენ ნინო ზამბახიძე ამ ამბავს რომ მოისმენს, არ ვიცი. და მე უკვე ფიცი დაუდიათ მედიცინის მუშაკებსაც, არადა თუ იცით რა მიზეზით მოხდა უზბეკეთის მთავრობის ვიცე-პრემიერის ზოირ მირზოევის გათავისუფლება. ესეც ზამბახას, ანუ ფერმერების ამბიდან არის, რომლებიც მოკლედ ფერმერებს რომ ზარულიდნენ და არ წყავდნენ მადამი დაქვემდებარებულ მიწის ფართობებს, მირზოევი, ანუ მთავრობის ვიცე-პრემიერი აყოყუდებდა აიაგერ გაყინული წყლით სავსე კანაოში და მერე სველი ტანსაცმლით დაარბენინებდა წინ და უკან.
შეიტყო რა ესეთი არაადამიანური დაждის მეთოდები პრეზიდენტმა გაათავისუფლა თავისი ვიცე-პრემიერი და გაუშვა სახლში. როგორ იმოქმედებს ბიუჯეტის მთავარ პარაზიტებზე და მექთამეებზე რელიგია, ამაში სულ მალე დავწმუნდებით თქვენს და მეც უზბეკეთის მაგალითზე და ეს არ იქნება ტაშკენტის ამ კონკრეტული ოლქის მაგალითი მხოლოდ. ამასობაში კი ილონ მასკი ტესლას სალონის სამხრეთ აფრიკაში გახსნას გეგმავს. Apple's კაპიტალიზაცია კი 15 მილიარდი დოლარით შემცირდა მას შემდეგ, რაც სტივ ჯობსის კომპანიამ ჩინეთში სასამართლო პროცესი წააგო. მინდა გითხრათ, რომ გუშინ კანადის სასამართლომ ამასობაში გაათავისუფლა გირაოს ქვეშ Huawei-ის ფინანსური დირექტორი მენ ვანჩოუ. ეს ქალბატონს, ანუ გირაო 7.5 მილიონი დოლარი დაუჯდება. კიდევ ამბავი ის არის, რომ რუსთავის მეტალურგია აცხადებს 400 თანამშრომლის გაშვებაზე. ამასობაში კი გერმანიაში კომპანია დრაიმეისტერის საკონდიტრო ქარხნიდან ერთ-ერთი ავზის დაზიანების შემდეგ 1 ტონა გამდნარი შოკოლადის მასამ გაჟონა. მომხდარის გამო გზა 2 საათით გადაიკეტა. ინციდენტის ადგილას გამოძახებული მეხანძრეები გამყარებულ შოკოლადის გზის ზედაპირიდან აფხეკას ცდილობდნენ და მათ გზის სავალი ნაწილი წყლით გადარეცხეს. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მცირე ტექნიკური პრობლემა მალე მოგვარდება, ქარხანა კი ჩვეულ რიტმში მუშაობას გუშინდელი დღიდან, ანუ 4 შაბათიდან დაუბრუნდება. სიტყვა მურაბა და ბარაკა არ მოგაკლოთ ამ დღეს, და მთელი ცხოვრება და აბა დავიწყოთ რა. კიდევ ამბები ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ვიდრე გერმანიაში საკონდიტრო ქარხანაში გასხმული შოკოლადის ტალღებს ეწვიან, საქართველოში ჩირიქენდიმ პირველი ქართული ხელნაკეთი შოკოლადების ბომბონერი გამოუშვა. სად დაიდგმება დედაქალაქის მთავარი ნაძვის ხე? ამას თბილისის მერი სიურპრიზად ინახავს და ამასობაში კახაკალაძე საახალწლო ღონისძიებების სლოგანად სიყვარულით სავსე ქალაქს ასახელებს. საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ინფორმაციით 225 ქართველი მეცნიერი ეწევა სამეცნიერო საქმიანობას უცხოეთის წამყვან დაწესებულებებში, უნივერსიტეტებსა და სამეცნიერო კვლევით ორგანიზაციებში. სხვადასხვა ამსიის მიხედვით, რომელსაც მეცნიერებათა აკადემია ავრცელებს, 99 ფიზიკის სპეციალისტი მუშაობს უცხოეთში, ქართველი. აქედან ყველაზე მეტი 29 ფიზიკოსი დასაქმებულია შეერთებული შტატების ისეთ უნივერსიტეტებში, როგორც არის ნიუ-იორკის უნივერსიტეტი, შეერთებული შტატების ეროვნული ლაბორატორია, სან-ფრანცისკოს უნივერსიტეტი, დელავერის, აიოვას უნივერსიტეტები. აქედან დიდი ნაწილი მუშაობს მკვლევარად, პროფესორის ან ასოცირებული პროფესორის სტატუსით. შეერთებული შტატების შემდეგ ქართველი ფიზიკოსები დასაქმებულნი არიან ასევე გერმანიის, კანადისა და შვეიცარიის სამეცნიერო დაწესებულებებში. ფიზიკოსების შემდეგ ყველაზე მეტი მათემატიკოსია დასაქმებული უცხოეთში. შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთსა და ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. მედიცინის სფეროში 23 ადამიანი არის მეცნიერების მიმართულებით და ისინი ძირითადად შეერთებულ შტატების და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში არიან გადანაწილებულნი. 22 ბიოლოგი ბიოლოგიური მეცნიერების მიმართულებით მუშაობს. ასეა. ჰუმანიტარული მეცნიერების მიმართულებით ევროპის ქვეყნებსა და ამერიკაში 17 ქართველი მუშაობს სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ქართველი მეცნიერების დიდი ნაწილი, ანუ 40-50 მეცნიერი ყოველწლიურად ასევე დასაქმებულია CERN-ში, ეს ბირთვული კვლევების ლაბორატორია, რომელიც მსოფლიოში უდიდესი ევროპული ორგანიზაცია გახლავთ. წარმატებები ქართულ მეცნიერებს, წარმატებები მათ სამშობლოში, წარმატებები სამშობლოს ფარგლებს გარეთ, მეტი დაფინანსება ქართულ მეცნიერებს და მეტი ხელშეწყობა მათ. დრო ანალოპიაშვილი შემოგვიერთდეს, დარწმუნებული ვარ, მასაც ბევრი და საინტერესო აქვს თქვენთვის მოსავალი. ანა, წარმატებული ეთერი. იმედია ყველაფერი. მესამე ჩვენს მაყურებელს და წარმატებულ დღეს ვსურვებ ყველას, წარმატებული ეთერი ჩვენ. ბევრი საინტერესო ამბავი იყო გუშინ, შეხვედრა შედგა ბიზნეს ასოციაციის წევრებსა და ეკონომიკის მინისტრს შორის და სწორედ ამ შეხვედრიდან წამოღებულ მთავარ გზავნილებს გავაცნობთ საქმიანი დილის მაყურებელს, მათ მხოლოდ ნაწილს, თუმცა ბევრი საინტერესო გროვდება პირველ ბლოკში. დაგვირგვდეთ რამდენიმე წამში ვართ ეთერში.
ეკონომიკის მინისტრი აღიარებს, რომ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით მთავრობის აქტიურობა არასაკმარისია. გიორგი ქობულიას თქმით, საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით PR კამპანია და მოსახლეობის ინფორმირება ადრე უნდა დაწყებულიყო. მან საქართველოს ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრის დასრულების შემდეგ ისაუბრა მედიასთან ამ თემაზე, სადაც ბიზნესის წარმომადგენლებმა კითხვები საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებითაც დასვეს. კერძო სექტორის განცხადებით არსებობს ბევრი ბუნდოვანება და მათ აქვთ კითხვები რეფორმის იმპლემენტაციასთან დაკავშირებით. ჩვენ გვინდა უფრო მეტი ინფორმაცია გქონდეს, ხელისუფლება ამბობს, რომ მართალია, არის ინფორმაციის ნაკლებობა და უახლოეს დღეებში დაიწყება ამ ინფორმაციის გავრცელება და დავაის ყველა ბიზნეს კომპანიაზე. დღეს ვადასტურებთ, რომ ინფორმაციის ნაკლებობა არსებობს და ეს ძალიან გულახდილად უთხარით მიდის. ჩვენ საპენსიო რეფორმის თვალსაზრისით ვართ მზად. წინა კვირას ჰქონდა ფართო განხილვა ამ საკითხის, სისტემურად მზად ვართ და უახლოეს დღეებში დაიწყება ძლიერი კამპანია, რომელიც მთელ მოსახლეობას მოახსენებს თუ როგორ იმუშავებს საპენსიო სისტემა. PR კომპანიის თვალსაზრისით ცოტა ადრე უნდა დაგვეწყო მართალი ბრძანდებით და ჩვენ ამას ავანაზღაურებთ ახლა, იმიტომ რომ ინტენსიური კამპანია გვაქვს დაგიბრილი. თავკავშირით საპენსიო სააგენტოს ყურმულს კი არავინ იღებს არც მითითებულ ინტერნეტ მისამართზე პასუხობს ვინმე, მომზადებული კი არა ამ რეფორმის 90% ჯერ ისევ მოსამზადებელია. ასეთია რევაზ ვაშაკიძის დაგროვებითი საპენსიო სისტემასთან დაკავშირებული შეფასება, რომელიც მან BMG-სთან გააკეთა და ეს სისტემა უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან უნდა ამოქმედდეს. ბიზნესმენი ამბობს, რომ ბიზნესი ვერ იქნება მზად, მაშინ როდესაც არ აქვთ ინფორმაცია, სად მიდის ფული და ვინაა პასუხისმგებელი იმ შემთხვევაში, თუ რეფორმისათვის საჭირო თანხა ან დანაზოგები გაიფლანგება. ვაშაკიძე გამოდის ინიციატივით, რომ სისხლის სამართლის კოდექსში შევიდეს ცვლილებები და გაიწეროს იმ ხალხის პასუხისმგებლობების საკითხი, ვინც რეფორმის ფარგლებში აკუმულირებულ ფულს გაფლანგავს. თბილისის მოსახლეობა სატელევიზიო ანძის მოდერნიზაციის 2 მოდელიდან ერთის არჩევა შეეძრება. დედაქალაქის მერი თბილისელებს აქტიურობისაკენ და საკუთარი პოზიციის დაფიქსირებისაკენ მოუწოდებს. ანძის მოდერნიზაციის 2 პროექტი ერთმანეთისგან მნიშვნელოვნად არ განსხვავდება. ერთ შემთხვევაში ლიფტის კონსტრუქცია ანძის ძირითად სვეტს მოჰყვება, მეორე შემთხვევაში კი ის დაშორებულია. თბილისის ანძის მოდერნიზაცია დაახლოებით 10 მილიონი უნდა დაგვიჯდეს და იდეას კერძო სექტორი განახორციელებს. განახლებულ ანძაზე რესტორანი და საჯარო სივრცე მოეწყობა, სადაც დამთვალიერებლები დედაქალაქის ხედებით დატკბებიან. მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსმა გუშინდელი მთავრობის ხდომის შემდეგ დააზუსტა, რომ ამ ეტაპზე ქართული კომპანიები პროექტით დაინტერესებულები არიან, თუმცა მერია უცხოელი ინვესტორებისაგანაც ელოდება ინიციატივებს. კერძო სექტორთან შეხვედრებს მერია უკვე მომავალი კვირიდან გეკმავს. არის გათვლილი დაახლოებით 300,000 ვიზიტორზე ეს ობიექტი და როგორც უკვე მე აღნიშნა, 2 ძირითადი ტიპის შემოსავალი ექნება მის ოპერატორს, ერთი იქნება თვითონ რესტორანი, რომელიც იქნება განთავსებული და მეორე გადმოსახედი არეალი, საიდანაც ადამიანი შეძლებს გადმოხედვას და სროლის გადაღებას და ასე შემდეგ. დაახლოებით 7-8 წლის უკუგებაზე არის ეს ფინანსური მოდელი აღებული, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ მძიდველი იქნება ეს ბიზნეს სექტორისთვის. თბილისის მერია იმ მიწისქვეშა საპარკინგი ადგილების მოსაწყობად ინტერესთა გამოხატვას კიდევ ერთხელ გამოაცხადებს, რომელთან დაკავშირებითაც წინა შემთხვევებში ბიზნესისთვის შეთავაზებული 10 ადგილიდან კერძო სექტორის ინტერესი მხოლოდ ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიის მიმართ იყო. ანდრია ბასილია აღნიშნავს, რომ განახლებული პირობებით ინტერესთა გამოხატვა მომავალი წლის პირველ კვარტალში კიდევ ერთხელ იქნება გამოცხადებული. ჩვენ ახლა მუშაობთ პარკირების პროექტებზე, რომლებიც ჩავარდა, ის ლოკაციები, რომლებიც ჩავარდა, მოგეხსენებათ ერთი ლოკაცია შედგა, ფილარმონიის ლოკაცია, იქ უკვე მუშაობს კომპანია, ხელშეკრულება გაფორმებულია. დანარჩენ ლოკაციებზე ჩვენ მუშაობთ პირობების გამოჯობესების კუთხით. თბილისის მთავრობის ხდომაზე გუშინ კერძო სექტორიც გააკრიტიკეს. კალაძე მიიჩნევს, რომ ხმაურის შესახებ კანონის აღსრულება უფრო ეფექტურად უნდა მოხდეს, რისთვისაც მან დავალება მუნიციპალურ ინსპექციას საჯაროდ მისცა. ჩვენ რა თქმა უნდა არავის არ ვერჩით, არავის არ უშლით, კაფეს უნდა იყოს, ბარიც უნდა იყოს, დისკო კლუბებიც უნდა იყოს, მაგრამ ის მიდგომა რაც ამ კონკრეტულ ლოკაციებზე ხდება, გამოდგმული აქვს ეს დინამიკები გარეთ, აწეული აქვს ბოლო ხმაზე, ცდილობენ ერთმანეთის გადაფარვას, აი სრული ქაოსი ხდება. არაკომფორტულია ელემენტარულად მიხვიდე, დაждე ადამიანმა ისაუბრო. დავალება არის, რაც შეიძლება სწრაფად მოგვარებული იყოს ეს პრობლემა.
2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი პირველად აჭარბებს 13 მილიარდ ლარს. ეს განცხადება ფინანსთა მინისტრმა გუშინ პარლამენტის სესიაზე გააკეთა 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას. ივანე მაჭავარიანის თქმით, სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის განახლებულ ვერსიაში დამატებით 92 მილიონ 400.000 ლარით იზრდება, მათ შორის 40 მილიონ ლარამდე იზრდება ინფრასტრუქტურის ნაწილში. თუმცა მაყურებელს უნდა უთხრათ ისიც, რომ იმის გამო, რომ საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატების არასრული დასწრება იყო და ქორუმი ვერ შედგა, გუშინ ამ განხილვას კენჭისყრა და შესაბამისი დამტკიცება ან უარყოფა არ მოხოლია. 11 თვეში საქართველოში შემოსვლაზე 2345 ირანელს ეთქვა უარი. ინფორმაციის წყარო შინაგან საქმეთა სამინისტროა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2018 წელს რეკორდულად არის გაზრდილი ირანის იმ მოქალაქეების რიცხვი, რომელთაც მესაზღვრეებმა საქართველოში შემოსვლაზე უარი უთხრეს. 2014 წელს საქართველოში არ შემოუშვეს ირანის 71 მოქალაქე, 2015-ში 298, 2016-ში 30, 2017 წელს 100, ხოლო 2018 წლის 11 თვეში 2345 ირანელია საზღვრიდან უკან გაბრუნებული. ქუთაისში კარფურის მშენებლობისათვის განაშენიანების რეგულირების გეგმა საკრებულომ ერთხმად დაამტკიცა. საუბარია ქუთაისში ვესტ პოინტის კუთვნილ მიწის ნაკვეთზე სავაჭრო ცენტრის ღია მოლის და მოლის მოწყობაზე. ქუთაისში შარტავას ქუჩის 2-ში 2 ჰექტარ მიწაზე სავაჭრო ცენტრ კარფურს სენტეჯ ჯგუფი აშენებს. მერის არქიტექტურის სამსახურის უფროსი ჩხიკვაიძის განცხადებით განაშენიანების შემდეგ სენტეჯ ჯგუფი დეტალურ პროექტს წარადგენს და ამის შემდგომ უკვე სამშენებლო სამუშაოები დაიწყება. მისივე განმარტებით მშენებლობა სავარაუდოდ 11 თვეში დასრულდება და სტარტი 2019 წელს არის დაგეგმილი. თელავში საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობის ღირებულება გაიზარდა 20-დან 30 თეთრამდე მოიმატა, როგორც შიდა გადაადგილების, ასევე სხვა მუნიციპალიტეტების მიმართულებით გადაადგილების თანხამ. სატრანსპორტო საშუალებების მძღოლები ამბობენ, რომ მგზავრობის გაძვირება საწვავზე ფასების ზრდამ განაპირობა. საწვავზე ფასები 40%-ით არის მომატებული, აღნიშნავენ ისინი და ამბობენ, რომ ამან ხარჯი გაზარდა და შესაბამისად იწულებულები გახდნენ, რომ გადასახადი გაზრდელიყო. საწვავზე გაზრდილ ფასს კი ემატება ტექნათვალიერების და სხვა ხარჯები, რომლის გადახდაც გვიწევს, აღნიშნავენ კახეთი ნიუსთან სამარშრუტო ტაქსის მძღოლები. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მიზნეს სიახლეების შემდეგ ამინდის პროგნოზის დროა. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია უმეტესად ღრუბლიანი ამინდი. მთელი ქვეყნის მასშტაბით და დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება ნალექიანი დღე. მაღალმთაში მოთოვს კიდეც. ძლიერადაც ველოდებით სხვათა შორის ნალექს. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 10 გრადუსი იქნება, ისე როგორც ბათუმსა და ქობულეთში და სამივე ქალაქში წვიმაა ნავარაუდები. იწვიმებს ქუთაისშიც და ზუგდიდშიც და აქ 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ორივე ქალაქში. ოზურგეთში 10 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს, ონშიც ნალექიანი დღე არის მოსალოდნელი და მაქსიმუმ 5 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. გორში 7 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ცხინვალში წვიმასთან ერთად. მარნეულში კი უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 8 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეში თოვლჭყაპი იქნება და 4 გრადუსია მოსალოდნელი. ბორჯომშიც მხოლოდ 4 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც თოვლჭყაპს ველოდებით. ბაკურიანში დღეს 0 გრადუსი იქნება, ახალქალაქშიც და ორივე შემთხვევაში მოთოვს. სტეფანწმინდაშიც თოვლიანი დღე გველოდება 13 დეკემბერს, აქაც 0 გრადუსი იქნება მხოლოდ ტემპერატურა. თელავში უნალექოდ ჩაივლის დღე და 9 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე დედაქალაქში. დასავლეთის მიმართულების ქარია თბილისში მოსალოდნელი, მაქსიმალური ტემპერატურა კი 8 გრადუსი ნავარაუდები. მადლობა ანა, მთიანი მხარეს უკვე თოვლიანი ამინდებით შეეჩვია ადგილები, სადაც ადამიანთა ნაკვალევს იშვიათად ნახავთ, წელსაც გამოჩნდება, სხვათა შორის იშვიათი
ჯიშის წითელ წიგნში შეტანილი ცხოველებიც, იმედი მაქვს, მათ ნახვას ცოტა მოგვიანებით შევძლებთ და წინა წლების არქივიდან, უბრალოდ მთაში დანატოვარი ფოტომახეებიდან ამოღებული ერთი ირმის მოკლე ვიდეო მინდა გაჩვენოთ. ულამაზესი არსება ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებში ბინადრობს და ფოტომახემდე მისვლას, რომელმაც ეს ყველაფერი გადაიღო, დღენახევარი სჭირდება. მადლობა მათ, ვინც მოვლა პატრონობასთან ერთად დილა ამაზე კადრების ხილვის შესაძლებლობას გვაძლევს. თავად კადრებიც ცალსახად უნიკალურია. ჩვენთან ჩვენი სტუმრებისთვის მოსვლა უფრო მარტივია და მოკლედ წინ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავიც გველის. როგორც გითხარით, ეს მთელი დღევანდელი 13 დეკემბრის განმავლობაში მოხდება. ეხლა მინდა რომ მოკლე ვიდეო ანონსი ვნახოთ და შემდგომ უკვე რეკლამის დრო არის ტელე პირველზე და დაგიბრუნდებით ჩვენ სტუმრებთან ერთად. 13 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ ია ადეიშვილი, მაია მიქაძე, დავით კიკვიძე, გიორგი ლომიძე, ქეთევან კანდელაკი, ნინო ცხადაია, გიორგი ბუკია, ლიკა ქარდავა და მისი სტუმრები ზურაბერისთავი და მარიამ დემურია. მირს მანენა მანჯგალაძე გვაცნობს. დილა საქმიანია ტელე პირველზე. საქართველოში გრძელვადიან ზრუნვას და მკურნალობას, შინმოვლას დაახლოებით 185,000 ადამიანი საჭიროებს. ეს მონაცემები რამდენად ზუსტია ვერ გეტყვით, თუმცა 2014 წელს ჩატარებული მოსახლეობის საყოველთაო აღწერისას დაფიქსირებული შედეგია, ანუ ბოლო ოფიციალური სტატისტიკა, რაც ამ თემასთან დაკავშირებით ღიად მოძიებადია. შინმოვლის საჭიროების მქონე ადამიანთა დასახმარებლად სახელმწიფო სხვადასხვა ჯანდაცვის და სოციალური დახმარების პროგრამებს ფრაგმენტულად აფინანსებს, ხოლო შინმოვლის მომსახურება არ შედის არც ერთ სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ პროგრამაში. დღეისთვის ბენეფიციარებს შინმოვლის მომსახურებას ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციები უკვე დონორების დახმარებით აწვდიან. თუმცა ის ძირითადად სოციალურად დაუცველი თემისთვის არის განკუთვნილი. აი რა ხდება იმ შემთხვევაში მათთვის, ვინც აი ამ სერვისს მიღმა ხდება. ამაზე სწორედ ორგანიზაცია საქართველოს კარიტასის წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც მოსახლეობისთვის შინმოვლის ფასიან მომსახურებასაც გეგმავს. ია ადეიშვილი, საქართველოს კარიტასის ჯანმრთელობის დაცვის პროგრამის ოფიცერი და მაია მიქაძე, ასევე საქართველოს კარიტასის შინმოვლის პროექტის კოორდინატორი, სასწავლო საკონსულტაციო ცენტრის ხელმძღვანელი არიან ჩვენთან ერთად ხალხთომაია გამარჯობა. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველჯერ გვისაუბრია ამ სტუდიაში ამ თემაზე, მაგრამ მოდი დავაზუსტოთ თავიდან, რას ნიშნავს შინმოვლა, რას გულისხმობს, რა საჭიროების მქონე ადამიანებზეა საუბარი და რა კატეგორიის მოსახლეობაზე. შინმოვლა თვითონ ფართომცნებაა ზოგადად და მოიცავს სამედიცინო, სოციალური, ფსიქოსოციალური და სარეაბილიტაციო ღონისძიებების კომპლექსს, მიეწოდება ბენეფიციარს ბინაზე, ჯანმრთელობის მდგომარეობის გააუმჯობესების მიზნით. შესაბამისად, რამდენიმე კატეგორია შეიძლება დაიყოს შინმოვლის მომსახურების საჭიროების მქონე ადამიანები, შეიძლება იყოს მხოლოდ სამედიცინო მომსახურების საჭიროები, შეიძლება ეს იყოს კომპლექსური და ასე შემდეგ. ძირითადად ეს ჩვენ შემთხვევაში ეს ადამიანები არიან 18 წელს ზემოთ აუცილებლად სხვადასხვა მიზეზების გამო, რომელთაც დროებით ან მუდმივად შეზღუდული აქვს საკუთარი თავის მოვლის უნარი. მაგალითად პოსტოპერაციული პაციენტები, მაგალითად ხანდაზმულები, რომლებსაც ასაკის გამო აქვს რაღაც გარკვეული პრობლემები. ანუ სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები არიან, კიდევ ერთხელ ვსახავს, დროებით ან მუდმივად შეიძლება იყოს ამისი საჭიროება. მაინც მინდა ესეთი რაღაც დაახლოებით რამდენია იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც შინმოვლის სერვისით სარგებლობს. ჩვენ შემთხვევაში საქართველოს კარიტასის შინმოვლის მომსახურებით მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ რამდენი თბილისის გარდა კიდევ რამდენიმე რეგიონს მოვიცავთ, დაახლოებით წლის განმავლობაში 1200 ბენეფიციარი იღებს ამ სერვისს. ხომ არ ფლობთ ინფორმაციას კარიტასის მიღმა მთლიან, ანუ ბაზრის მოცულობიდან გამომდინარე. მონაცემებიდან გამომდინარე, ანუ ჩვენ კვლევებით ჩავატარეთ და ასევე
სტატისტიკის დეპარტამენტიდანაც ვიღებთ ინფორმაციას, რომ საშუალოდ, ანუ რახან გვაქვს მონაცემები, რომ 185,000 სჭირდება საშუალოდ ეს სერვისი, მაქსიმალური რაოდენობა 5%-ია, რომელსაც ფარავს სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები აი ამ სერვისით. თავში აღნიშნეთ, რომ სახელმწიფოს მხრიდან ეს არ არის დაფინანსებული და არც ერთ ჯანდაცვის თუ სოციალურ პროგრამაში არ შედის. თუმცა არის გარკვეული გამონაკლისები, თუ არის რაიმე თქვათ რიცხვი ან ციფრი ან პროცენტი, რომელზეც პასუხისმგებლობა სახელმწიფო იღებს. რამდენს ვწდება სახელმწიფო ან რა შედის ამ შემთხვევაში? სახელმწიფოს მხრიდან, როგორც აღინიშნა, შინმოვლის მომსახურება არ იფარება, მაგრამ მხოლოდ იფარება ოჯახის ექიმის ვიზიტები ბინაზე და დაახლოებით თვეში 8 ვიზიტი პალიატიური პროგრამის ფარგლებში. თუმცა ეს ვიზიტები არ ფარავს შინმოვლით გათვალისწინებულ მომსახურებებს და ასეთ შემთხვევაში მოსახლეობა, რომელიც რეალურად გადამხდელ უნარიანია, იძულებულია პირადი კონტაქტების საფუძველზე მოძებნოს პირი, რომელიც მას გაუწევს გარკვეული სახის მოვლის მომსახურებას, მაგრამ ამ დროს დგება უკვე კვალიფიციური მომსახურების პრობლემა. კადრებთან დაკავშირებით შერჩევაზე მივალთ, მაგრამ მოდით მაინც დავაზუსტოთ, რას გულისხმობს შინმოვლისათვის აუცილებელი თქვათ სერვისები, რომელსაც საჭიროების მქონე ადამიანები ეძებენ. რას თავაზობს კარიტასი და რაში მდგომარეობს ამ შემთხვევაში სრული კომპლექტი იმისა, რომ საჭიროება იყოს დაკმაყოფილებული? შინმოვლის მომსახურებაში გაერთიანებულია რამდენიმე სპეციალისტი, კონკრეტულად ექთნები არიან ჩართული მომსახურებაში, ექთნის თანაშემწეები, სოციალური მუშაკები და ფსიქოლოგები. ექთნისთვის აუცილებელია იყოს ის დიპლომირებული და მას ასევე გავლილი ჰქონდეს ავადმყოფის მოვლასა და შინმოვლაში გადამზადების კურსები. რომელსაც ასევე თქვენ უზრუნველყოფთ საქართველოს კარიტას აქვს სასწავლო ცენტრი და სასწავლო ცენტრის ფარგლებში ჩვენ ერთის მხრივ უზრუნველყოფთ სტუდენტების გადამზადებას, მეორეს მხრივ ჩვენ მოქმედ ექთნებს ვთავაზობთ ამ გადამზადების კურსს და სასწავლო ცენტრი ზოგადად დაფუძნებულია საერთაშორისო ექსპერტების მიერ, რომლებიც სისტემატურად გვიწევენ კონსულტაციას. არსებობს რაიმე გაიდლაინი, რომელთაც მაგალითად ხელმძღვანელობს სხვა რომელიმე ქვეყანა, სხვა რომელიმე ქვეყნის სამედიცინო სფერო იქნება ეს თუ სხვა კერძო სექტორის წარმომადგენლები, რომელსაც თქვენ იყენებთ და თქვენ ხელმძღვანელობთ ამ გადამზადების თუ შემდეგ უკვე მოქმედების ფარგლებში. საქართველოს კარიტასმა მაშინ, როდესაც დაიწყო შინმოვლის სერვისების განვითარება საქართველოში, პირველივე დღიდან ჩვენი პარტნიორი არის გერმანია, გერმანიის კარიტასი და ჩვენ ავიღეთ გერმანული მოვლის მეთოდი, შინმოვლის მეთოდი, მოვარგეთ საქართველოს რეალობას და უკვე გერმანიასთან თანამშრომლობით აგერ უკვე თითქმის 20 წელია ვავითარებთ აი ამ პროცესს, სწორედ სასწავლო საკონსულტაციო ცენტრიც გერმანიის კარიტასთან და გერმანიის მთავრობასთან თანადაფინანსებით მუშაობს და სწორედ ექსპერტებიც ჩამოდიან უნივერსიტეტებიდან, სხვადასხვა პროფესიული დაწესებულებებიდან, საავადმყოფოებიდან სისტემატურად გვიწევენ კონსულტაციას. იმ ფონზე, რომელსაც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან საუბრობთ ხოლმე, ან ამ სფეროში ექსპერტებთან, აღნიშნონ, რომ ექთნების პრობლემა დგას საქართველოში. დღეს სტატისტიკა ზუსტად ვერ მოვიყვან, ახლა ზეპირად განახლებული როგორი არის, მაგრამ ფაქტი არის, რომ ექიმი ბევრი ყავს, ვიდრე ექთანი და კვალიფიციური ექთნებთან დაკავშირებით არსებობს პრობლემა. თქვენ როგორ იძიებთ კადრებს? ჩვენ ამ შემთხვევაში შემიძლია თამამად თქვა, რომ გაგვიმართლა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი კადრი ისინი ჩვეულებრივი დიპლომირებული ექთნები იყვნენ, უბრალოდ ჩვენ ორგანიზაციას ჰქონდა ამისი საშუალება და სურვილი, რომ მაქსიმალურად მაღალი კვალიფიკაციის კადრი ყოლოდა და ფინანსური რესურსიდან დაწყებული ადამიანური რესურსიდან ძალიან ბევრია თითოეული ექთნის განათლებაში ჩადებული. ისინი დღემდე გადიან სხვადასხვა საკვალიფიკაციო ტრენინგებს. აი რამდენხნიანია ეს ტრენინგები და რა? ეს ტრენინგების ციკლი არის უწყვეტი, შემიძლია. აი მაგალითად ეხლა ამ წუთას გვაქვს ფრაიბურგის უნივერსიტეტთან გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში 4 წლიანი კურსია, რომელიც წელიწადში მოიცავს 4 კვირას და შესაბამისად ჩამოდიან. თუმცა სტარტი ყველა ექთნისათვის, ანუ ვინც კარიტას შედასხმებული არის ის, რომ ის დიპლომირებული ექთანი. ის ჩვეულებრივი დიპლომირებული, ანუ პროფესიული განათლების ექთანია, ჩვეულებრივი დიპლომირებული და შესაბამისად შემდგომ უკვე ამ გადამზადების და უწყვეტი განათლების ფარგლებში ხდება მათი მაღალი პროფესიონალებად ჩამოყალიბება. ამ მომსახურების მიღების მსურველები
მოხელეები როგორ გიკავშირდებიან და რა რაიონებს და რეგიონებს მოიცავთ? თქვენ ახსენეთ, რომ რამდენიმე რეგიონში ხართ წარმოდგენილი. ან თბილისს სრულად ვფარავთ, თბილისის გარდა ვმუშაობთ ქუთაისში, ბათუმში, გორში, გორის რაიონში, ან გორის სოფლებსაც მოვიცავთ და ოზურგეთში. ახალციხე. რამდენი ადამიანია დღეს კარიტაში დასაქმებული, ასე ვთქვათ? დასაქმებული, ანუ თბილისის და გორის შემთხვევაში შემიძლია 21 ექთანი ყავს ამ ეტაპზე, რეგიონებში შედარებით ნაკლები. და რამდენად ხელმისაწვდომია იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ საჭიროების წინაშე დგანან? ანუ ჩვენი რესურსიდან გამომდინარე, შესაბამისად, ანუ რა რესურსიც გაგვაჩნია ადამიანური ამ შემთხვევაში ექთნების სახით, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დავფაროთ ის მომსახურება, რაც მომართვიანობა არის. თუმცა ერთი შემიძლია აღვნიშნო, რომ ჩვენი მიზანი არ არის, რომ მაინდამაინც გრძელვადიან პერსპექტივაში მოვემსახუროთ ადამიანს. ჩვენი ძირითადი მიზანი არის, რომ მაქსიმალურად შევასწავლოთ ოჯახის წევრს სწორად, ადეკვატურად, პროფესიონალურად როგორ მოუაროს პაციენტს, მაქსიმალურად ვცდილობთ განვავითაროთ თვითონ ბენეფიციარის მოვლისა და თვითმოვლის უნარები, ამიტომაც ძალიან კომპლექსურია, ამიტომ ანუ ჩვენ მხოლოდ მოვლას არ გულისხმობთ, ჩვენი თვალისწინებით ასე მის შემდგომ მაგალითად პოსტოპერაციულ რეაბილიტაციას. აი ძალიან მარტივი მაგალითისთვის, როდესაც ხანდაზმულებში ყველაზე ხშირი პრობლემა არის მოტეხილობა, რომელსაც და სახელმწიფო აფინანსებს თავშოთ სტაციონარულ მკურნალობას, ოპერაციასაც, შემდგომ ეს პაციენტი ეწერება ბინაზე, მაგრამ არასწორი მოვლის, არასწორი რეაბილიტაციის შემთხვევაში შეიძლება ეს პაციენტი მუდმივად კვლავ საწოლს მიჯაჭვული დარჩეს. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება დროულად, სწრაფად, ეფექტურად ჩაუტაროთ მას ეს ყველას კომპლექსური მკურნალობა იქნება თუ მოვლა იქნება და მაქსიმალურად დროულად შეძლოთ ის, რომ პაციენტმა შეძლოს მერე თავის მოვლა. რა პრინციპებით დგება შეთავაზება საამსაჭიროების მქონე ადამიანებისათვის და რამდენ თქვათ პაციენტს შეიძლება გაწვდეს ერთი ექთანი? შეთავაზება, ანუ შესაბამისად, როდესაც მოგმართავენ მათ იციან უკვე ჩვენი მომსახურების შესახებ, თუ არ იციან დეტალურად ხდება. ანუ პირველი და მნიშვნელოვანი პირობა არის ის, რომ ბენეფიციარს უნდა ჭირდებოდეს ესეთი ტიპის მომსახურება. ანუ მხოლოდ იმისთვის მივიდეს ვინმე, რომ უბრალოდ ფაქტია, რომ მოთხოვნა არის. მოთხოვნა არის. თან დიდი. საკმაოდ. და მთელი სამწუხაროდ არის, რომ ჩვენი ეფუძნებოდა თუ არა ეს მოთხოვნის დადასტურება გარკვეულ კვლევასაც. ამაზეც იყო თუ არა კვლევა. და არის თუ არა კვლევა არა მხოლოდ დედაქალაქში, სადაც დარწმუნებული ვარ, ყველაზე დიდი მოთხოვნა იქნებოდა, არამედ რეგიონებში. მოგახსენებთ 2018 წელს, ანუ გაზაფხულით ჩვენ ჩავატარეთ ბაზრის კვლევა, რომელმაც დაგვიდასტურა შინმოვლის საჭიროება მოსახლეობაში, თუმცა კვლევა ჩატარდა დედაქალაქში, ვინაიდან საერთოდ თბილისის მოდელზე ვავითარებთ ხოლმე შემდეგ რეგიონებში ჩვენ გარკვეულ სერვისებს და კვლევამ ასევე გვიჩვენა და ჩვენმა შიდა ორგანიზაციულმა დაკვირვებამ, რომ შინმოვლის სერვისებთან ერთად აუცილებელი იყო ისეთი მიმართულებების განვითარება, როგორიც არის ჭრილობების, მკურნალობის თანამედროვე მეთოდების შემოღება. ასევე ჩვენ დავნერგეთ ორგანიზაციაში ბინაზე ფიზიოთერაპიული მკურნალობის მომსახურებები. აი მაგალითისთვის ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ გადავხდელ უნარიან მოსახლეობას არ აქვს იმის ხელმისაწვდომობა, რომ დარეკოს რომელიმე ორგანიზაციაში და მიიღოს მომსახურება. შინმოვლის ფასიანი სერვისის გარდა საქართველოს კარიტასმა დანერგა, ანუ გვაქვს პროექტი ჭრილობების მკურნალობა და ასევე ფიზიოთერაპია და მოსახლეობას შეუძლია მიიღოს ჩვენგან ასეთი სახის მომსახურებები, როგორც ბინაზე, ასევე ცენტრებში. მადლობა სტუმრობისათვის, დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის საჭირო და საინტერესო ინფორმაციას მოისმენდნენ. წარმატებას გისურვებთ. მასპინძლობთ ია-დეიშვილ, საქართველოს კარიტასის ჯანმრთელობის დაცვის პროგრამის ოფიცერს და მაია მიქაძე, საქართველოს კარიტასის შინმოვლის პროექტის კოორდინატორს, სასწავლო საკონსულტაციო ცენტრის ხელმძღვანელს. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, მოკლე ინტერვიუ მინდა შემოგთავაზოთ, სადაც ელენე ჩომახიძე გაგვაცნობს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის გასვრთი პროგრამის საქართველოს მონაწილეთა ასოციაციაში ფუნქციონირებად ასოციაციას. ეს 2014 წლიდან არის საქართველოში და 2018 წელი მათთვის რით იყო გამორჩეული, სწორედ ამის შესახებ მოვისმენთ ინფორმაციას.
თქვენ წარმოადგენთ და ბრძანდებით ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის საბჭოს ხელმძღვანელი და მოდით პირველ რიგში მაყურებელს ვუთხრათ რა საქმიანობს აღნიშნული ასოციაცია და რა მიზნით შეიქმნა 2014 წელს. გამარჯობა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. ჩვენი ასოციაცია, ამერიკის მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაცია 2014 წელს შეიქმნა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარდაიქმნა ყველა პროგრამის ასოციაციად. მანამდე სხვადასხვა გაცვლით პროგრამას ჰქონდა თავისი ასოციაცია და ყველა წევრი თვითონ ცდილობდა რაღაც შედეგი დაედო და რაიმე საინტერესო გაეკეთებინა. მაგრამ გადაწყდა, რომ ამერიკის მთავრობის 17-მდე გაცვლითი პროგრამისთვის გაკეთებულიყო საერთო ასოციაცია, სადაც ყველა ეს ადამიანი სხვადასხვა სფეროში მიღებული გამოცდილებით, ეს იქნება დაწყებული სკოლის გაცვლითი პროგრამით თუ პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამებით, რა თქმა უნდა, სადოქტორო და სამაგისტრო პროგრამების მონაწილეებიც არიან. აი ამ სხვადასხვა გამოცდილების მქონე ადამიანები ერთად შეგვეკრიბა, რათა უფრო მეტად გაგვეზარდა ჩვენი ეფექტურობა და ამერიკის მთავრობის მიერ დახარჯული რესურსები და ჩვენთვის მოცემული ეს გამოცდილება თუ ცოდნა უფრო მეტად და უკეთესად გამოგვეყენებინა ჩვენივე ქვეყნისთვის. მოდით ვისაუბროთ აღნიშნული ასოციაციის წევრების რაოდენობაზე დღეისათვის და ასევე გითხარით როგორია თავად ასოციაციის კონცეფციაც. კი ბატონო, ჩვენი ასოციაცია ზოგადად არის ნებაყოფლობითი. ჩვენი რაოდენობა, რაც ამ ეტაპზე გვყავს 1000-მდე წევრი, არ არის სრული რაოდენობა, ვინც მიიღო პროგრამაში მონაწილეობა. ჩვენი ასოციაციის მიზანია სწორედ იმ პოტენციალის გამოყენება, რაც უკან დაბრუნებულ ჩვენ თანამემამულეებს, აი პროგრამის მონაწილეებს აქვთ და მათი გამოცდილების გაზიარება უკვე საქართველოში. ერთ-ერთი ვალდებულებაა პროგრამის მონაწილეებისთვის, რომ იქ მიღებული ცოდნა და გამოცდილება თავის ქვეყანას მოახმარონ და ახალისებულია, რომ მაქსიმალურად მეტი ღონისძიება, აქტივობა და ესეთი ტიპის შეხვედრები გაიმართოს. 2018 წელი შევაჯამოთ. წელს რითი იყო დატვირთული წლევანდელი წელი, როგორი აქტივობებით და რა მნიშვნელოვანი, ისე ვთქვათ, შედეგები გაქვთ წლევანდელ. კი ბატონო, ჩვენ მოკლედ ცოტა ხნის წინ მოგახსენეთ რეგიონულ გასვლებზე, ამიტომ ამაზე აღარ გავაგრძელებ. ჩვენ ასევე გქონდა რამდენიმე საქველმოქმედო კამპანიაში ჩართვის საშუალება. პირველი ის იყო აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებისთვის კამპუსის მშენებლობაში. ამაში მივიღეთ მონაწილეობა, ჩვენი ასოციაციის წევრები ჩაერთნენ, ის იყო თუნდაც ფანდრაიზინგის, ან თანხების შეგროვების და ასევე რაღაც ფიზიკური ადამიანური რესურსით მათ კამპანიებში ჩართვა. ასევე იყო სხვათა შორის გასვლითი შეხვედრები საერთაშორისო კონფერენციებში. ჩვენი ასოციაცია არის ენამის, ანუ ამერიკის გასვლითი პროგრამების ევროპული ქსელის წევრი, რომელიც არის დიდი ორგანიზაცია და მოიცავს 70-მდე სხვადასხვა ქვეყნის წევრ ორგანიზაციას და მათი საშუალებით ჩვენ შევძელით რამდენიმე რეგიონული პროექტის დაგეგმა. ასევე ძალიან საინტერესოა ჩვენი სტრუქტურის მხრივ, ჩვენი არჩევნები გვაქვს, მალე ახლოვდება და ეს გარანტიას იძლევა იმისა, რომ ყოველწლიურად უფრო მეტი აქტიური ასოციაციის წევრი ასოციაციის საბჭოში ხვდება და ისინი ცდილობენ გააგრძელონ ის დანატოვარი, რაც იყო წინა საბჭოს მიერ, მაგრამ ასევე შემოგთავაზონ ახალი ხედვა და უფრო საინტერესო ღონისძიებები, ვიდრე გასულ წელს იყო. საინტერესოა, როგორ წარმოგიდგენიათ მომავალ წლებში ასოციაციის როლის გაძლიერება? და განვითარება სხვადასხვა მიმართულებებით დარწმუნებული ვარ, რომ ესეც შეკითხვა, რაზეც ამაზეც გიფიქრიეთ. ვფიქრობთ, მუდმივად ვფიქრობთ და ამაზე ვატარებთ კონსულტაციებს თვითონ ასოციაციის შიგნით. ძალიან გვინდა, რომ ასოციაცია გავიდეს საქართველოს რეგიონებში უფრო აქტიურად. ჩვენი წარმომადგენლები ყველგან არიან, მაგრამ მოგეხსენებათ ისევ და ისევ ჩვენი დასაქმების ბაზრის მიხედვით უმეტესობა ადამიანი მაინც თავს იყრის თბილისში. და სამწუხაროდ ჩვენი კურსდამთავრებულებით უმეტესობა თბილისშია. მაგრამ მაინც არიან, ასე რეგიონებშიც ბრუნდებიან ჩვენი კურსდამთავრებულები, საიდანაც არიან და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავაძლიეროთ ჩვენი გასვლა რეგიონებში, უფრო აქტიურები ვიყოთ და უფრო მეტი ღონისძიება შევთავაზოთ რეგიონის წარმომადგენლებს, რადგან მათ უფრო ნაკლები აქვთ წვდომა ესეთ პროდუქტებზე, ასეთ ინფორმაციაზე და იმ გამოცდილებაზე, რაც ასოციაციის წევრებს აქვთ. მადლობა დავით საინტერესო ინტერვიუსთვის და წარმატებებს უსურვებ ასოციაციას მომავალ საქმიანობაში.
საწვავის და პურის ფასი საკითხები, რომლებიც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის და ეკონომიკის მინისტრის შეხვედრისას იყო განხილული და მედიისგან მოკითხული რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში გაგაცნობთ. 2019 წელს ზოგადი განათლების დაფინანსება 7,59 მილიონ ლარამდე იზრდება. თბილისის მერია კორპორატიული ბინათმშენებლობით დაზარალებულებისათვის სახლების ასაშენებლად დეველოპერებისგან წინადადებებს ელოდება. საწვავის და პურის ფასი იყო ის საკითხები, რომლებიც ბიზნეს ასოციაციის და ეკონომიკის მინისტრის შეხვედრის შემდეგ ამ შეხვედრაში მონაწილე მხარებისათვის კომენტარების ერთ-ერთ მთავარ კითხვად იქცა. გიორგი ქობულიას კიდევ ერთხელ მოუწია განმარტების გაკეთება პურის გაძვირებასთან დაკავშირებით. მისი თქმით, პურის ფასს ხელისუფლება არ არეგულირებს, თუმცა მთავრობა ყურადღებით აკვირდება პროცესებს, რათა გარიგებები გამოირიცხოს. საკითხის გამოკვლევა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გუშინ შესაბამის უწყებებს დაავალა. კონკურენციის სააგენტომ კი საკითხის კვლევა უკვე დაიწყო. ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე ფიქრობს, რომ პურის გაძვირების საკითხები უკვე საზოგადოებისათვის ახსნილია. არის ფაქტები, რომ ხორბლის ფასს მაიცემ სოფლიოში. შეიძლება ეს რა თქმა უნდა მოქმედოს შენ პურის ფასზე. კიდევაც მე ვთქვი რამოდენიმე დღის წინ და გუშინაც, რომ ჩვენ ხო არ ვარეგულირებთ პურის ფასს როგორც თავრობა. პურის ფასი არის კომერციულად ფორმირებადი ფასი და ამიტომ თუ თქვა ხორბლის ფასს მაიცია, ხორბალი შემოაქვს პურის წარმოებელს უცხოეთიდან, რა თქმა უნდა ამ ფასის აწევას ის ასახავს პურის ფასში. არანაირი ადმინისტრაციული მეთოდით დღეს საქართველოში რომელიმე პროდუქცია ფასის რეგულირება ნამდვილად არ ხდება. მე ვფიქრობ აიხსნა პურის ფასის მატების ძირითადი მიზეზები და ეს ხო ძირითადად ეკონომიკური ფაქტორები. ბუნებრივია კონკურენციის სააგენტოს ექნება თავისი შესწავლის შედეგები ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ რომელიმე მიმართულებით არის და დაფიქსირდება არაკეთილსინდისიერი მოქმედების ფაქტები, ბუნებრივია ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი. კიდევ ერთი აქტუალური საკითხია საწვავი და მისი ფასი, რამდენადაც ხშირ შემთხვევაში სხვა პროდუქტებზე ფასების მომატების ერთ-ერთ გამომწვევ მიზეზად სახელდება სწორედ საწვავის გაძვირება. ბოლო პერიოდში საერთაშორისო ბაზრებზე საწვავის ფასი მკვეთრად დაახლოებით $30 შემცირდა. ადგილობრივ ბაზარზე კი მასშტაბის გაიაფება არ დაფიქსირებულა. ვისლ ჯგუფის პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ ფასები დამოკიდებულია ორ ფაქტორზე: ლარის კურსზე და საერთაშორისო ბაზარზე არსებულ ფასებზე. რაც შეეხება შეკითხვას, რომ კონკურენციის სააგენტო ნავთობპროდუქტების ბაზარს ხელახლა იკვლევს, ხაკაძე ამბობს, რომ ეს პრობლემას არ წარმოადგენს, ნავთობიმპორტიორები ყველა კითხვას პასუხს გასცემენ. სექტორი, რომელიც დაკავებულია ნავთობპროდუქტების იმპორტით ქვეყანაში, სრულად არის დამოკიდებული ორ ფაქტორზე, რაც შეეხება ფასების წარმოქმნას. ეს არის საერთაშორისო ფასი და მეორე არის ლარის კურსი. ჩვენ დღესდღეობით ამას მე მინდა ხაზი გავუსვა, ყველაზე დაბალი მარჟა გვაქვს, რაც ქონია მთელი ამ 20 წლის განმავლობაში. ამაზე მეტი რა უნდა გითხრათ, არ ვიცით. მოგოცემა საშუალება, რომ კიდევ უფრო იყოს დაბალი ფასი, ამას აუცილებლად გავაკეთებთ. თბილისის მერია კოოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებულებისათვის სახლების ასაშენებლად დეველოპერებისაგან წინადადებებს ელოდება. მათგან საუკეთესოდ ის გამოცხადდება, რომელიც მერიას პროექტით მეტ საბინაო ფართს შესთავაზებს. მოსახლეობის ამ კატეგორიიდან ბინებს დაახლოებით 3000 ოჯახი ელოდება. ინდივიდუალურად კომპანიები ყოველთვის გამოხატავდნენ დაინტერესებას პროექტზე, რატომღაც ერიდებოდნენ ერთმანეთთან კონკურენციაში შესვლას. ჩვენ მიმართეთ ცოტა სხვანაირ ხერხს, მათ წინადადებებზე ინფორმაციას განვათავსებთ ინვესტორის გვერდზე, მერიის ვებგვერდზე და შესაძლებლობა ექნება ყველა დაინტერესებულ დეველოპერს უკეთესი წინადადება წარმოადგენს, უკეთესი დაზარალებულების დაკმაყოფილების ნაწილში, ანუ ვინც უფრო მეტი დაზარალებულის დაკმაყოფილებას წარმოადგენს, მათ წინადადებას შევთავაზებთ მოსახლეობას. ღვინის ხელშეწყობის გარდა ქართული ბრენდის პოპულარიზაციისათვის ჩვენ მნიშვნელოვანი ინვესტიციების ჩადება მოგვიწევს, ამბობს აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე საპარლამენტო სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას. ოთარ დანელია ქართული ღვინის ექსპორტთან დაკავშირებით ამ წლის 11 თვის მონაცემებს გამოეხმაურა. შეჯამებისას კი აღნიშნა, რომ წლის ბოლომდე დაახლოებით 80 მილიონი ბოთლი ღვინის ექსპორტი განხორციელდება, რაც საერთო ჯამში 200 მილიონი ლარის ღირებულების არის.
ზოგადი განათლების დაფინანსება 7.50 მილიონ ლარამდე იზრდება, ამბობს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას. სამინისტროს პრესსამსახური კი განმარტავს, რომ ზრდა მიმდინარე წელთან შედარებით 48 მილიონი ლარია. წინა წარდგენასთან შედარებით ზრდა 11 მილიონს შეადგენს, მათ შორის დამატებითი რესურსი მოხმარდება ბანდატურთა ხელფასების ზრდას, განათლების რეფორმის ფარგლებში ელექტრონული რესურსების შექმნას და ასევე გამყოფი ხაზის მიმდებარე სკოლების პედაგოგთა ანაზღაურების გაზრდას. ივანე მაჭავარიანის თქმით, პროფესიული განათლების დაფინანსებაზე მიიმართება 49 მილიონ ლარამდე, მათ შორის გათვალისწინებულია მასწავლებელთა ხელფასების 30%-ით მატება. გუშინვე 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას ფინანსთა მინისტრმა ყურადღება ინფრასტრუქტურული პროექტების გათვალისწინებულ ხარჯებზე გაამახვილა და აღნიშნა, რომ ამ მიმართულებით როგორც სახელმწიფო, ისე მუნიციპალიტეტების ბიუჯეტი ჯამში 3 მილიარდ 700 მილიონ ლარს დახარჯავს. მისი თქმით, საგზაო ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად მილიარდ 302 მილიონ 100.000 ლარი მიიმართება, მათ შორის თანხები 2018-24 წლებში აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული მაგისტრალის, ჩრდილოეთ-სამხრეთის მაგისტრალის და ეგრეთ წოდებული ტურისტული გზების უმნიშვნელოვანესი მონაკვეთებისათვის არის მიმართული. ამავე ჩამონათვალში შედის მუნიციპალურ ინფრასტრუქტურაზე მისამართი თანხები, რომელთა ჯამიც მილიარდ 300 მილიონი ლარია. 67,803 მომხმარებელს რეფინანსირების განაკვეთზე მიბმულ სესხებზე საპროცენტო განაკვეთი არ შეეცვლებათ. საზოგადოება და ბანკების ინფორმაციით 2018 წლის 1 ნოემბრის მდგომარეობით ცვლად საპროცენტო განაკვეთებზე მიბმული სწორედ ამდენი სესხია, მათი აბსოლუტური უმრავლესობა კი რეფინანსირების განაკვეთზეა დამოკიდებული. შესაბამისად, სესხებლებს საპროცენტო განაკვეთი არ შეეცვლებათ, რადგან გუშინდელი გადაწყვეტილებით ის 7%-ზე დარჩა. ცვლად საპროცენტო განაკვეთზე მიბმული 3 მილიარდ 303 მილიონი ლარის მოცულობის სესხი ფიქსირდება ამ დროისთვის. რაოდენობრივად კი პირველ ადგილზე უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხებია. კომპანია ნესკრა ჰიდრო 2018 წლის მესამე კვარტლის ტოპ ინვესტორების ათეულში ხვდება. საქსტატის ინფორმაციით, ნესკრა ჰიდრო იმ 10 ინვესტორ კომპანიას შორის არის დასახელებული, რომელთაც მესამე კვარტალში ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განახორციელეს. BMG-ს ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელ ნესკრა ჰიდროში განუცხადეს, რომ კომპანია 2018 წელს ჯამურად 58 მილიონ 200.000 დოლარის ოდენობის ინვესტიციას განახორციელებს. უნდა აღენიშნოს, რომ 1 ნოემბერს მესტიის მუნიციპალიტეტს სოფელ ჭუბერსა და ნაკრაში ნესკრა ჰესის მშენებლობისათვის მოსამზადებელი სამუშაოები განახლდა. სამუშაოებს ნესკრა ჰიდროს ქვეკონტრაქტორი კომპანია ქართული სამშენებლო კონსორციუმი აწარმოებს. ამჟამად ჭუბერში სრული დატვირთვით 5 ივლისის სტიქით დაზიანებული გზის 2 მონაკვეთის აღდგენა მიმდინარეობს. ადგილზე კი მძიმე ტექნიკა არის 20-მდე ერთეული მობილიზებული. მოსამზადებელი სამუშაოების მომდევნო ეტაპი მდინარე ნესკრაზე 3 ხიდის მშენებლობას გულისხმობს. 2018 წლის 14 და 15 დეკემბერს, ანუ ხვალდაზე, გამოფენების ცენტრი ექსპო ჯორჯია ორ საერთაშორისო გამოფენას უმასპინძლებს. ერთი ქოლგის ქვეშ ესენია ელკომ კავკასიის 2018 და აკვათერმ თბილისი 2018. გამოფენაზე სხვადასხვა პროდუქტები და სერვისები იქნება წარმოდგენილი როგორც სამომხმარებლო, ისე სამრეწველო. შემდეგი დარგებიდან ესენია ენერგეტიკა, ელექტროკომუნიკაცია, ელექტრონული და ჰიდროენერგეტიკა, ასევე ინჟინერია, წყალმომარაგება და გათბობა, კონდიცირება. როგორ ემზადება ექსპო ჯორჯია ღონისძიებისათვის მარიამ ადამიანს მოგვიბზადა სიუჟეტი ამასთან დაკავშირებით. გამოფენების ცენტრი ექსპო ჯორჯია ენერგეტიკისა და წყალმომარაგების დარგის სპეციალისტებისა და სამშენებლო სექტორის წლის ყველაზე მნიშვნელოვან ინდუსტრიულ გამოფენას მასპინძლობს. ელკომ კავკასიის 2018 და აკვათერმ თბილისი 2018-ის გამოფენების ფარგლებში წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა პროდუქტები და სერვისები როგორც სამომხმარებლო, ისე სამრეწველო დარგებიდან. უფრო კონკრეტულად კი მოსულ დამთვალიერებლებს აქ დახვდებათ საირიგაციო სისტემები, წყლის ფილტრები, მრიცხველები და დამარბილებლები, გამათბობლები, კონდიციონერები და კონდიცირების სისტემები, ბოილერები, გასათბობი ქვაბების დისტანციური მართვის სისტემები და სხვა მნიშვნელოვანი და საჭირო ნივთები. ეს სივრცე არის ერთ-ერთი უნიკალური სივრცე საქართველოში, სადაც არის შესაძლებლობა მიმწოდებლები და მომხმარებლები შეხვდნენ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი სივრცის არსებობა. ჩვენ მონაწილეობთ ელკომ 2018-ის ფარგლებში, გვაქვს საგამოფენო სივრცე აღებული, კომპანია NTSC არის წარმოდგენილი და პრინციპში ეს არის ის ადგილი, სადაც მოვა უშუალოდ იმ პროდუქციით დაინტერესებული მომხმარებელი, რომელსაც ჩვენ ვაწვით სერვისებს უკვე მრავალი წელია.
ენერგეტიკის სექტორი საქართველოში ინვესტიციებისათვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი დარგია. ინდუსტრია საკმაოდ სწრაფად ვითარდება, თუმცა პროცესები კიდევ უფრო დაჩქარდება ქვეყნის ეკონომიკის ზრდასთან ერთად და ქვეყანა ნაბიჯ-ნაბიჯ მიიწევს თავისი მიზნისაკენ გახდეს ელექტროენერგიის ტრანზიტის რეგიონალური ჰაბი. Expo Georgia კი საშუალებას მისცემს ინდუსტრიის წარმომადგენლებს, მწარმოებლებს, დისტრიბუტორებს, პროდუქტებისა და მომსახურების მწარმოებლებსა და მთავრობის წარმომადგენლებს შეხვდნენ ერთმანეთს, განიხილონ ენერგეტიკის სექტორის გამოწვევები და შესაძლებლობები. ჩვენ წარმოვადგენთ მსოფლიოში წამყვან ბრენდებს, როგორიც არის ამერიკული ჯონსონ კონსტრუქციებში შემავალი იორკის ბრენდი, შვედური სისტემეირი და ფრიკო და ასევე გერმანული ბრენდი მენერგა. აღნიშნული პროდუქცია არის ძალიან წარმატებული მსოფლიო მასშტაბით და ჩვენ გვინდა მომხმარებლებს და ამ სფეროში დაინტერესებულ პირებს, ვინც მოვლენ გამოფენაზე, შევთავაზოთ სიახლეები. გამოფენის ფარგლებში ჩატარდება B2B შეხვედრები, ასევე გამოფენის პარალელურად იმართება კონფერენცია თემაზე ჰიდროტექნიკური ნაგებობები, პროგრესი კაშხალების უსაფრთხოებაში, განახლებადი ენერგია 2018. კონფერენციაში მონაწილეობას მიიღებენ საერთაშორისო და ქართველი ცნობილი სპეციალისტები და წარმოდგენილი იქნება ახალი მიდგომები, ტექნოლოგიები და საერთაშორისო პრაქტიკა ჰიდროტექნიკური ნაგებობების კაშხალების უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. დაახლოებით თვენახევრის წინ ისტორიული წინანდლის მამულებში სრულად ახალი სიცოცხლე მსოფლიო ბრენდის სახელით დაიბადა და კარი ეგრეთ წოდებული ლაქშერი ცხოვრების სტილის სტუმრებისთვისაც ძალიან ფართოდ გაიღო. წინანდლის მამულების პირვანდელ მფლობელებს პირველობითა და ტრენდული სიახლეებით მათ თანამედროვეობაში ვერავინ გააკვირვებდა დღეს მათი დანატოვარით მსოფლიოს გაუცებას და მთელი მსოფლიოდან სტუმრების მოზიდვას არც მეტი არც ნაკლები რედისონის ერთ-ერთი ყველაზე ლაქშერი ბრენდი კოლექშენი და მისი მესვეურები ცდილობდნენ და ამისთვის ყველა პირობა აქვთ. ადგილმდებარეობით გამორჩეული უნიკალური სასტუმროს მმართველობა არც მეტი არც ნაკლები 35 წლიანი სტაჟის მქონე ჰოტელიერს ჩაბარდა. იგი ბელგიიდან საქართველოში 1 წლის წინ სწორედ ამ ულამაზესი და ისტორიულ ალაგში იმ ახალი გამოწვევების დასაძლევად დამკვიდრდა. და მანამ აჯგაძის დღევანდელი გმირიც ჭავჭავაძეების მამულებიდან რედისონის ჯგუფის ბრენდის ლოგოთია საქმიანების რუბრიკაში წარმოდგენილი. მანაც აკარი. დილამშვიდობის. დაბრუნდი. და ისევ ჭავჭავაძეები. ხო, ისევ ჭავჭავაძე, როგორც შენამობას ჩემი ეს არის, რა ქვია, სტიქია ასე ვთქვა. ხო, მაგრამ რაღაცა ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ შენ გიყვარს ამ დროში მოგზაურობა. კი. ამას მე აკავშირებ და ერთ-ერთი, არ ვიცი, გამორჩეული მეწარმე, რომელიც ყოველ შემთხვევაში მე პირადად ჩემთვის შენი დახმარებით აღმოვაჩინე, დავით ტატუაშვილზეა საუბარი, ჩვენ არც მეტი არც ნაკლები გულბაათ ჭავჭავაძეს შევატარეთ. ისიც ალექსანდრე ჭავჭავაძეს უკავშირდება თავისი მამულებიდან გამომდინარე. თუმცა აქ სრულად სხვა ისტორია დაგვხვდა. აქ სხვა ისტორია დამხვდა. აქაც მე შეიძლება ესე ვთქვა, რომ ეს არის ხელახლა დაბადებული ადგილმამული და თავიდან დაწყებული ყველაფერი. თავი ეს არის 200 წლიანი ისტორიის გაგრძელება, რითაც თვითონ ამ ბრენდის მესვეურებიც და მმართველებიც აი ამ ჯგუფის ძალიან კმაყოფილები და ბედნიერები არიან, იმიტომ რომ ისინი აგრძელებენ განსაკუთრებული ადამიანის, განსაკუთრებული ოჯახის, განსაკუთრებული მამულის ცხოვრებას. ეს მართლაც ჩვენთვის განსაკუთრებით იშვიათი შემთხვევა და გამონაკლისია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ განებივრებული იმით, რომ ჩვენს თქვათ თავადაზნაურებს და დიდგვაროვნებს ესეთი თქვათ შატოები და სახლები და მიდამოები და კარმიდამო და მამული ქონოდათ, ხომ? ეს იშვიათობაა ჩვენი ქვეყნის ძნელბედი ცხოვრებიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც ეს არის ის ადგილი, სადაც თითქმის ყველაფერი პირველად ხდებოდა, პირველად იწყებოდა და ისინი პირველები აღმოჩნდნენ დღესაც, როდესაც პირველად კახეთში მათ ასეთი დონის სასტუმრო გააკეთეს.
ეს პირველობა გრძელდება. ის დონეა, რასაც მე და შენ ლაქშერის ვეძახი. კი, ეს მართლაც მაღალი დონეა. ეს მართლაც ლაქშერია, ეს მართლაც განსაკუთრებულია. ზუსტად ის არის რაც შეეფერებოდა აი იმ ადამიანს, რომელმაც პირველმა დაიწყო საქართველოში ბევრი რამე შემოტანა, პირველი იყო, პიონერივით იყო ბევრ რამეში. შეიძლება ითქვას, რომ კახეთში ამ დონის სასტუმრო არ არსებობს. მე ნერვიულობდი და იშვიათად მოგწერო შენ, როცა პროცესში ხარ მუშაობის. ეს ალბათ გამონაკლისი დაუშვი. მანანა არაქენი, როგორი კორესპონდენტი გაიხსნა და რაღაცა ძალიან დიდი პაუზა იყო. დიდი ხანი მუშაობდი და მე სრულიად აჟიტირებული ვერ ვიტყოდი, მაგრამ ახთოვანებულმა მომწერა. იცი, ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარა. კი, მართლაც ესე იყო. იცი, ჩვენ ფიქრობდით, რომ როგორ გაგვეკეთებინა რეპორტაჟი სასტუმროზე, იმიტომ რომ სასტუმრო მაინც ესეთია, ხომ, მეტნაკლებად მკვდარი კადრებით არის, ხომ, შენობა, რაღაც ინვენტარი და ასე რაღაცები უნდა აჩვენო. ჩვენ გვინდოდა რომ გვეჩვენებინა ადამიანი, რომელიც აქ მუშაობს და ბედნიერია იმით და კმაყოფილია, რომ ეს არის მისი სამუშაოც და მისი სახლიც ერთგვარად. და ისე აწყობს ამ ყველაფერს და აკეთებს, აქედან სიამონებას ღებულობს. როდესაც ამას ხედავ შენ ადამიანს, რომელიც მუშაობს იქ ხვდები, რომ ჩვეულებრივად არ ხდება ყველაფერი და იქ რაღაცა რუტინული სამუშაო არ არის. ამიტომაც ავიყვანეთ ჩვენ ესეთი პორტრეტის სახით მენეჯერი, მართველი, აი ამ სასტუმროსი და სტეფანი მართლაც არის ძალიან საინტერესო. 35 წლიანი სტაჟი, ხო? და ეს რამდენად ეთყობა ამ ადამიანს, აი ეს 35 წლიანი პორტფოლიო გამოცდილების დაინახე იქ უკვე ადგილზე, რომ ეს ის ადამიანია, ვინც პროფესიონალი ადამიანი, რომელიც ყველაფერში ხედავს დეტალს, ყველაფერს არიჭერს ძალიან დიდ უპირატესობას და კი, აუცილებლად. ბოლომდე. კი. კარგი სადავეები მის ხელში. აი მაინტერესებს, როგორ ადირიჟორებს ამას ყველაფერს, მისთვის არის ეს გამოწვევა? ეს არ არის მარტო სასტუმრო, მოდი ესე ვთქვათ, ხომ? აი კი, და ადამიანი, რომელიც ერკვევა იმაში, რომ აი თქვათ, კულტურული საწყისები როგორ უნდა იყოს, როგორ უნდა ვითარდებოდეს, როგორი აკუსტიკა უნდა იყოს, როგორი განათება იყოს, ვინ უნდა იყოს დიზაინერი, რომელიც მუშაობს ამ ყველაფერზე. როცა აი ამ ყველაფერში ერკვევა, აი ამ ყველაფერს ცოდნა გააჩნია და ამას გაწვდის შენ ისე როგორც არის, ეს არის ადამიანი, რომელიც რაღაცა ფუნქციური დატვირთვაც აქვს, ისე როგორც ამ სასტუმროს. ხო თქვით რომ ეს მარტო სასტუმრო არა, ისე როგორც თავის დროზე არ იყო ეს მარტო მამული, აქ რაღაცა იყო ძალიან დიდი კულტურული ცხოვრება, ხო? აი ესეც წამოიღო Silk Road ჯგუფმა და განავითარა თავის როგორც ვთქვათ ფილოსოფიაში. ეს ზუსტად ისე როცა მათი ცალსახად სწორი არჩევანი გააკეთეს, ანუ Silk Road ჯგუფს გულისხმობ სტეფანოსთან დაკავშირებით. კი, ნამდვილად ასეა. ნამდვილად ასე ეს შესამჩნევიც არის. დამოკიდებულება სტავთან, დამოკიდებულება საქმის მიმართ. ყველაფრის მიმართ, აი ფერის აღქმას, როგორ გასწრებს. ის ჰოსტელერია, რომელიც სანატრელია ნებისმიერი ამ დონის ბრენდის. ნამდვილად ასეა. ჩემთვის შენი საამაყო, საჯარო, წარსული სამსახურებიდან გამომდინარე, ჩემთვის საამაყო მანანა მანიგალაძის წარსული საჯარო სამსახურებიდან გამომდინარე, შენ გაქვს ძალიან ბევრი გამოცდილება უცხოური ვიზიტებისას სხვადასხვა სასტუმროში ყოფნისას. ქონდა შედარების პრობლემა. რა მაინტერესებს ამ ყველაფერში? Redison Collection-ის წარდგენისას ეს ბრენდი რო გამოვიდა, თავად Redison-მა ის ძალიან მაღალ დონეზე აიყვანა და სულ რამდენიმე ჩამოთვალა მსოფლიოში, რომლისთვისაც ის მზად იყო გაეღო, როგორც ასეთი ეს ბრენდი. რატო დავიწყე ესე თქვა წარსულიდან? შეგიძლება თუ არა ჩვენ ვიამაყოთ, რომ საქართველოში და არა მის დედაქალაქში გვაქვს უმაღლესი დონის მართლა ლაქშერი ალაგი, არა მხოლოდ სასტუმრო, არამედ კომპლექსი, სადაც მართლა უმაღლესი დონის სტუმრების მიღება შეგვიძლია უკვე თბილის მიღმა. მე შემიძლია ორი ხელი ავწიო. ყველა სიტყვა დაგიდასტურო და გითხრა რომ ეს მართლაც ის ადგილია, სადაც თამამად შეგვიძლია ჩვენ ჩავიყვანოთ ნებისმიერი რანგის სტუმარი. თამამად შეგვიძლია ჩვენ ვუმასპინძლოთ ნებისმიერი დონის ფესტივალს, საერთაშორისო დონის ფესტივალს. თამამად შეგვიძლია ჩვენ აქ გავმართოთ ნებისმიერი დონის ღონისძიება. ამის საშუალებას გაძლევს როგორც თავისი წარსულით ალექსანდრე ჭავჭავაძის ადგილმამული და სახლ-მუზეუმი, ასევე დღეს არსებული ახალგახსნილი სასტუმრო Redison Collection-ი, იმიტომ რომ
მე მართლა ბევრ სასტუმროში ვარ ნამყოფი, მათ შორის რედისონის ბრენდის ქვეშ არსებულ სასტუმროებშიც ეს განსხვავებული ფილოსოფიის სასტუმროა მართლაც. სხვა შორის მე ვკითხე სტეფანს, რომ რატომ კახეთი? რატომ არა ქალაქი, დედაქალაქი, არამედ აი ესეთი პერიფერიული ზონა. და მითხრა, რომ როდესაც ესეთ არჩევანს აკეთებს ბრენდი, ყოველთვის სწავლობს ის, ну, რა თქმა უნდა, ჯერ ბაზარზე სწავლობს და სერიოზულ კვლევას ატარებს, ხო? კახეთს ჰქონდა ყველა მონაცემი, რომ დაეკმაყოფილებინა აი ეს მოთხოვნები. პირველ რიგში კულტურა, ისტორია, რომელიც ამ ლოკაციას გააჩნია, წარსული, ადგილმდებარეობა, თავისი ბუნებრივი ინფრასტრუქტურული მონაცემები, აქედან გამომდინარე ყველა კომპონენტი კახეთმა და კონკრეტულად წინანდალმა დააკმაყოფილა. მე ნამყოფი ვარ 2 წლის წინ, როდესაც ხატია ბუნიათიშვილი აქ უკრავდა და ეს არაჩვეულებრივი საღამო იყო, მაშინაც იყო საკმაოდ მაღალი დონის საღამო. ხატია სადაც არის ყველგან უკვე ვარსკვლავი და ესეთი დღესასწაულია. თვარე ჩამოდის თავისი ფეხით, მაგრამ მართლაც იყო ეს გამართული და აი 5 ვარსკვლავიანი საღამო შეიძლება ასე ვთქვას. მოკლედ Silk Road ჯგუფის მორიგი წარმატების მართლა ძალიან სერიოზული მომსწრეები ვართ. არა და სულ რაღაც 2-3 დღეში მათ კიდევ ერთ წარმატებაზე ვისაუბრებთ, მაგრამ ამაზე მოგვიანებით. რა დაარქვი სიუჟეტის სათაური ამ ჯერზე როგორი იქნება? იცი, ეს მაინც არის აი ხელმეორედ დაბადება. ხელმეორედ დაბადება. კი. მოდი ვნახოთ მანა მანჯელაძის მორიგი საქმიანები, კიდევ ერთი გმირი, ალბათ უფრო სრულად განსხვავებული პორტრეტი, რომელიც აქამდე მოგვიმზადებია. როცა ნინო ჭავჭავაძე დაიბადა, თავადმა ჭავჭავაძე მის სახელზე ქვევრში ღვინო დააყენა და 17 წლის შემდეგ ნინოს ქორწილისთვის მოხდა თავი. გაივლის კიდევ ცოტა ხანი და ალექსანდრე იქნება პირველი ქართველი, რომელიც ღვინოს როგორც ევროპაში იციან, ისე დააყენებს. ბოთლში ღვინოს ჩაასხამს. როცა წინანდალზე და ალექსანდრე ჭავჭავაძეზე იწყებენ ლაპარაკს, ყველაზე ხშირად ამბობენ პირველმა პირველად. ასეც იყო. პირველი იყო, ვინც ქართული ღვინის წარმოება ევროპულ ტექნოლოგიას დაუკავშირა. ღვინო კასრებში დააყენა, ბოთლში ჩამოასხა. პირველი იყო, ვინც საქართველოში ფორტეპიანო, ეტლი, გიტარა, ბილიარდი შემოიტანა. პირველი იყო, სადაც ევროპული სალონები, კულტურული თავყრილობები სახლში გაიმართა. პირველად აქ თქვეს ქართული თეატრის დაარსების შესახებ და კიდევ ბევრი რამ იყო პირველად. დღეს ამ ყველაფერს სიახლისა და ტრადიციის სინთეზს იმავე მამულში ალექსანდრე ჭავჭავაძის ფილოსოფიას ეძახიან, რომელიც თავარი მესიჯი გახდა იმ ჯგუფისთვის, რომელიც წინანდლის მამულს, მუზეუმს და ახლა უკვე სასტუმროს მართავს. წინანდალი ისევ პირველია. Radisson Collection-ი პირველი საერთაშორისო ბრენდი და პირველი სასტუმრო აღმოჩნდა აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში, რომელიც კახეთში, წინანდალში გაიხსნა. პირველობის ტრადიცია გაგრძელდა. რატომ კახეთში? Radisson Collection-ის სასტუმროები განსაკუთრებით ნარჩევი სასტუმროებია და ლოკაციაც სპეციალურ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს. მაგალითად, შერჩეულ ადგილს უნდა ჰქონდეს საკუთარი ისტორია, ამ ტერიტორიაზე უნდა იყოს ხელმისაწვდომი სხვადასხვა სახის აქტივობა თუ ღირსშესანიშნაობა. სწორედ ამიტომ შევარჩიეთ წინანდლის მამული Radisson Collection-ისთვის. მთელი თავისი ისტორიით გამორჩეული გარემოთი, სიძველითა და საინტერესო ინფრასტრუქტურით ეს ადგილი გახდა Silk Road ჯგუფისა და Radisson Hotel Group-ის ფავორიტი. ჩვენ ძალიან ვამაყობთ ამ არჩევანით. Რატომ კახეთის რეგიონი? არ არსებობს იმაზე უკეთესი მიზეზი, ვიდრე ის ფაქტი, რომ ეს რეგიონი ღვინის აკვანია. ასე რომ ფაქტობრივად ისტორიიდან გამომდინარე ავაშენეთ სასტუმრო. სტეფანი ამბობს, რომ სასტუმრო ლობიდან იწყება და პირველი სრულყოფილი საინფორმაციო ცნობარი ხდები. რა ნახოს ვიზიტორმა, სად დაისვენოს, რა და სად დააგემოვნოს. გამოცდილი გიდივით, ჯერ ალექსანდრე ჭავჭავაძის მუზეუმისკენ მიგითითებს მის ისტორიას მოგიყვება, როგორ ხდებოდა წინანდალში ყველაფერი პირველად ევროპულად, როგორი კულტურის კერა იყო, როგორ ღვინოს აყენებდნენ. იმ ორასწლოვან ხეებზეც მოგიყვებათ მამულში, რომ დგანან და ზოგიერთი მათგანი პრაქტიკულად ერთეული სახით არის შემონახული. მამული ძალიან დიდია და რამდენიმე რესტორანსა და ბარს, მუზეუმსა და ბაღებს აერთიანებს. აქვეა ვენახიც, რომლის მონახულებაც სტუმრებს შეუძლიათ. ვუჩვენებთ, სად არის ბარი, სად შეუძლიათ საუზმის მირთმევა და რომელი ქვეყნების სამზარეულოს ვთავაზობთ. მოკლედ ჩამონათვალი იმისა, თუ რისი შეთავაზება შეგვიძლია ჩვენ მათთვის, იმისთვის, რომ თავი ისე იგრძნონ, როგორც სახლში, ძალიან ვრცელია. ამას ვაკეთებთ სტუმრებთან შეხვედრის პირველივე წამიდან. საქართველოში ჩამოსვლამდე არაფერი იცოდა ჯორჯიას შესახებ. დღეს უკვე მასპინძელია გაუმართლა ის ერთდროულად სახლში არის და სამსახურშიც, განსაკუთრებულ გარემოში, განსაკუთრებული ისტორიის მამულში. ზუსტად იცის, რომ აქ 2 საუკუნის წინ დაწყებული ისტორია გრძელდება. ყველაზე მეტად აფასებს ძველისა და ახლის შერწყმას. თანამედროვე სასტუმროს მწვანე შენობა და ძველი ღვინის ქარხნის სივრცე. პირველი შთაბეჭდილება, რაც აქ შემოსვლისას გრჩება, არის ის, რომ ეს არის დიდი ღია სივრცე და სასტუმროს მთავარი გზაჯვარედინი. ეს კი გულისხმობს იმას, რომ აქეთ მხარეს განთავსებულია ღვინის სადეგუსტაციო ბარი, ჩემგან მარცხნივ თქვენ ხედავთ ლაუნჯს. აქეთ არის ფრანგული ბისტრო.
მოტრიალდებით და დაინახავთ შეხვედრების სივრცეს. ჩემს უკან არის დიდი ჰოლი და ბოლოს აქ წარმოდგენილია სარესტორნო სივრცე. აქ ღვინოს თავისი დიდი და განსაკუთრებული ადგილი უკავია. პირველი ევროპელივით არის წინადალში ჩამოსხმული პირველი ევროპულად დაყენებული ბოთლის ღვინო. 1851 წლით დათარიღებული საფერავი და კიდევ ენოთეკაში არსებული 16,000 ბოთლი. საფერავი სტეფანისთვისაც გამორჩეულია. გემოვნური თვისებები, სიმტკიცე და ძლიერი არომატები. შეგიძლია მიირთვა სუფრასთან განმარტოებით ყოფნისას წიგნის კითხვის დროს. დღევანდელი წინადალი აგრძელებს მეღვინეობის 8000 წლოვან ტრადიციას და ამავდროულად თანამედროვე მიდგომის ახალ სტანდარტებს ქმნის. 11 ჯიშის ყურძენი და 11 სახეობის ღვინო, რომელიც ქისისხევის მიკროკლიმატში მოდის, მას როგორც იტყვიან, ექსკლუზიურობას ანიჭებს. ღვინის სადეგუსტაციო ბარის ერთ-ერთი საინტერესო ნაწილი სწორედ ეს განათებაა. ეს არის ინგო მაურერის შექმნილი. მცურავის ანთლებია, ასე ქვია ამ კომპოზიციას. განახებთ კიდევ ერთ სივრცეს, სადაც ისევ მცურავის ანთლებია წარმოდგენილი. ეს ანთლები ელექტრონულია, ხოლო იმ ოთახში ნამდვილი ანთლებია ჩამოკიდებული ჰაერში. ახლა კი გაგვიმარჯოს. ამ ღვინის დაგემოვნებაც განსაკუთრებულ სივრცეშია შესაძლებელი. სადეგუსტაციო დარბაზი, გრძელი მაგი და ბუხარი, მცურავის ანთლები და რაც მთავარია, ღვინო. ძალიან მიყვარს საფერავი. მე როგორც დასავლეთ ევროპელი ფრანგულ ღვინოზე გავიზარდე და მინდა ვაღიარო, რომ ქართული ღვინო აბსოლუტურად განსხვავდება ფრანგული ღვინისგან. რაც ძალიან მიზიდავს და მომწონს ქართულ ღვინოში არის ის, რომ მათ აქვთ კომპლექსური არომატი და ფრანგულ ღვინოზე მეტად ძლიერია. მე ქართული ღვინის ცალკეული ნოტები მომწონს, ასევე გემოს სიმტკიცე. აქაური ღვინო მკვეთრად ახდენს ეფექტს გემოს რეცეპტორებზე. აქედან ეგვიპტურ დარბაზში გადიხარ, ლურჯი ცით, მოციმციმე ვარსკვლავებით. აქაურობას ქართველი არტისტის თამარ კვესიტაძის ხელი ამჩნევია. ის კიდევ ბევრგან შეგხვდება, ისევე როგორც გერმანელი ინგო მაუერის განათება და დიზაინი. აქ აუცილებლად მოგინდება დაჯდე, განმარტოვდე და უცქირო, დიდხანს უცქირო ჰორიზონტს. სტეფანი მაინც შემოდგომას აღიარებს. შემოდგომა კახეთში შეუდარებელია. გვეთანხმება, იქნებოდა აქ თავადი ჭავჭავაძე რომანტიკოსი. ახლა იმ სივრცეში შევაბიჯებთ, რომელიც განსაკუთრებულია ჩვენთვის. ეგვიპტური ვარსკვლავებით მოჭედილი ღამისცა. ეს თამარას ერთ-ერთი გამორჩეული ნამუშევარია. რატომ არის ეს სივრცე გამორჩეული? აი ხედეთ ზემოთ, თავად დარწმუნდებით, რომ მართლაც გამორჩეულია განსაკუთრებით ინგო მაურერის სანათებთან კომბინაციაში. რაც შეეხება შუაგანყოფილებას, ამ სივრცეში შეგიძლიათ ჩამოჯდეთ და ცოტა ხნით ცხოვრებაზე ჩაფიქრდეთ. წინადალში უჩვეულო გასტრონომიული მოგზაურობა გელით. შეგიძლიათ დილა წმინდა წყლის ფრანგული ბისტროდან დაიწყოთ. აქ ყველაფერი ფრანგულ დეტალებშია. რატომ ფრანგული ბისტრო? იმიტომ რომ ამ სივრცეში შეუნიღბავი თვალითაც ადვილად შესამჩნევია ფრანგული სტილის ელემენტები, რომლებიც საფრანგეთში არსებულ ბისტრო სტილს იმეორებს. ეს მრგვალი მაგიდები ოქროსფერი კანტით, რომლებიც უხდება ბარის დიზაინს. ფრანგელი ტრადიციულ სადღეღამისო რესტორანში გემოების ნაზავი, თავად ალექსანდრეს რესტორანი უცხო და ცნობილ არომატებს ერთდროულად გთავაზობ. თავარია არჩევანი გააკეთოთ და სანამ შეკვეთას ელოდებით აუცილებლად უნდა აიხედოთ ჭერში. აქ პირველყოფილი ბიზონები და ირმები დაკვდებათ. ახლა უკვე რესტორან პრინც ალექსანდერში ვიმყოფებით. აქ დამსვენებელს შეუძლია მიირთვა საუზმე სადილი და ვახშამი. ეს სივრცე შედარებით უჩვეულოა, იმიტომ რომ სხვადასხვა ელემენტების ერთობლიობაა. არანაკლებ მნიშვნელოვანია ჭერი, რომელიც იმეორებს გამოქვაბულის მხატვრობას, კერძოდ კი საფრანგეთის სამხრეთ-დასავლეთში მდებარე ლასკოს მღვიმის მხატვრობას. ეს ორიგინალური იდეა ასევე ინგო მაურერს ეკუთვნის. Redison Collection ეს ბრენდი განსაკუთრებულ ვიზიტორს გულისხმობს. კატეგორია ბიზნესი და საქმიანი ადამიანებისათვის, რომელსაც საქმე და რელაქსი ხშირად კომბინირებული აქვს. სტუმრებში პირველ შთაბეჭდილებას სასტუმროს თანამედროვე ფლიგელიდან ძველებულ ფლიგელში გადასვლისას ეს მაგი დაქმნის, რომელიც გერბით არის გაფორმებული. ეს მართლაც გამორჩეული ადგილია ამ სასტუმროში, რადგან ის წარმოადგენს მთავარ შესასვლელს იდუმალი შეხვედრების ოთახში. ეს იდუმალი ოთახია ცოტა ჰარი პოტერისეული, სადაც საიდუმლოდ რჩება. აქაურ კედლებს არც ყური აქვს და არც კარი. თუ მიმოიხედავთ გარშემო ოთახს ერთი შეხედვით ვერ შეამჩნევთ, ის დამალულია. ამ კედლის მიღმა არის მულტიფუნქციური ოთახი. შემოგბრძანდით. აი რა ხდის ამ ოთახს ასეთ განსაკუთრებულს. მცურავის ანთლები ეს ჰარი პოტერის ფილმის კადრს მოგაგონებთ. აქ ბიზნესმენებს შეუძლიათ ყოველგვარი საიდუმლოებები გაუზიარონ ერთმანეთს. აქედან კი მათ ხმას ვერავინ გაიგებს. მეტიც, ვერავინ შეამჩნევს, რომ ეს ოთახი საერთოდ არსებობს სასტუმროში. ეს იყო Redison Collection-ის ისტორიული სივრცე. სასტუმროში შესულს თანამედროვე გარემო და წელიწადის 4-ვე დრო დაგხვდებათ. მთავარია აირჩიოთ 151 ნომრიდან ოთახი და წელიწადის დრო. ახლა პრემიუმ კლასის ნომერში შემოვიდეთ, რომელიც სასტუმროს მეოთხე სართულზეა განთავსებული. Redison Collection-ის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა მისი უნიკალურობაა. ჩვენ აქცენტს მაქსიმალურ კომფორტზე ვაკეთებთ. აქვე ხედავთ 6 ბალიშს. ჩვენივე წარმოების ღვინოს ნომრების უმრავლესობას აქვს აივნები კავკასიონის ულამაზესი ხედებით. ყველა ოთახი
აღჭურვილია სმარტ ტელევიზორებით და მომსახურების მოქნილი სერვისით. ნომრებში განთავსებულია ტანსაცმლის კარადები, მინიბარი, კომფორტული აბაზანა და 30 სანტიმეტრის დიამეტრის საშხაპი აგრეგატი, რომელიც წვიმის იმიტაციას ქმნის შხაპის მიღებისას. მესამე სართულზე გაზაფხულია, განსხვავებულია კონცეფციაც, მაგრამ არის ისაც ყველასთვის სტანდარტია Redison Collection-ისთვის ხარისხი, საკუთარი ხელწერა, 6 ბალიში და შხაპი წვიმის იმიტაციით. ნახეთ, როგორ შეიცვალა ოთახის ფერიც. ეს ნომერი junior suite-ის კატეგორიას განეკუთვნება და შედარებით უფრო მეტ შესაძლებლობებს იძლევა დამსვენებლებისთვის. ღია აბაზანა, 2 smart ტელევიზორი, პატარა სამუშაო სივრცე, king size საწოლი და დამატებითი საშხაპი. სასტუმროს მეოთხე სართულიც განსაკუთრებულია. ღია ტერასაზე კავკასიონთან პირისპირ შეხვედრა გელით. მაგრამ თუ კითხვენ ვარჯიში და ცურვა გჭირდებათ და გხვდებათ აუზი ყველა სეზონისთვის, spa, ფიტნესი, სავარჯიშო სივრცე. Spa, ფიტნესი, საცურაო აუზი პანორამული ხედებით. სასტუმროს თანამედროვე სივრცეს 2 დიზაინერი ჰყავდა, კრისტინა გაბასი და დამიან ფიგუერასი. სასტუმროში ნომრები 4 სართულზეა განთავსებული და თითოეული სართული ინდივიდუალური ფერითა და მატერიის გრადაციით გამოირჩევა. რაც 2007 წელს Silk Road ჯგუფს წინანდლის მამული 59 წლიანი იჯარით გადაეცა, პირველი რიგის სამუშაოები მუზეუმისა და ბაღის რეაბილიტაცია იყო, თუმცა პროექტში თავიდანვე იყო ჩადებული წინანდლისთვის ტრადიციული კულტურული მიმართულების განვითარება. სასტუმროს მშენებლობა საპარტნიორო ფონდის და TBC ბანკის ფინანსური მხარდაჭერით მოხდა. ეს დაუვიწყარი საღამოა მუსიკის საერთაშორისო ფესტივალის დაარსებისადმი მიზნულ კონცერტზე. ფესტივალი აქ 2019 წლიდან ყოველ შემოდგომაზე გაიმართება. ეს საუკეთესო ადგილია კონცერტებისთვის, თეატრალური და საოპერო წარმოდგენებისთვის, ივენთებისა და დიდი ღონისძიებებისთვის. სივრცე 1200 კაცია გათვალისწინებული. ღია სივრცეს დახურული საკონცერტო დარბაზი ცვლის, განსაკუთრებული აკუსტიკით. საჭირო იყო საუკეთესო ჟღერადობა და ამის ტექნოლოგიურ უზრუნველყოფაში სოლიდური ინვესტიცია ჩაიდო. სტეფანი დიდი მოგზაურობის შემდეგ ყველაზე მყუდრო გარემოს გვთავაზობთ. ბარი ბიბლიოთეკა, თამარ კვესიტაძის ხელწერით და Golden Room-ი, ოქროს ოთახი, სადაც ის დროებით ოფისის გარეშე მყოფი ყველაზე კარგად უთავსებს ერთმანეთს საქმეს, დასვენებას და განმარტოებას. გეგმებზე საუბრის დროს წინანდალში ყვებიან დიდ გეგმებზე. ვენახები, ახალი პარკის განვითარება, რომელიც 18 ჰექტარ ტერიტორიას მოიცავს. განსაკუთრებით საქმიანებისთვის, ვისაც გზაში დროის დაკარგვა არ უნდა ვეტრენის მოედანი ელოდებათ. ფესტივალები, გამოფენები, კონცერტები, პროექტი ამით არ სრულდება, მხოლოდ გრძელდება. ეს არის ძალიან ვრცელი პროექტი, წინანდლის მამულის აღდგენა, რომელსაც ბევრი კომპონენტი აქვს. მაგრამ ყველაფერი თავიდანვე ემსახურებოდა წინანდლის როგორც საქართველოს კულტურული ერთ-ერთი ცენტრის აღდგენას, მის რაღაცნაირად გაზრდას და ამ შემთხვევაში გიორგი რამიშვილის ჩანაფიქრით თავიდანვე სასტუმრო განიხილებოდა როგორც რაღაც, რაც ის კომპონენტი ამ პროექტის, რომელიც შეავსებდა, ძალას მისცემდა აქაურობის კულტურულ ცხოვრებას. წინანდალში ბევრ რამეს აღმოაჩენ, ბევრსაც თავიდან. თავადი ჭავჭავაძე კმაყოფილი იქნებოდა თავისი მამულით და ყველაფერს მისი საზომით უყურებენ. პირველობა, თანამედროვე და სიძველე, ერთად ტრადიცია და განვითარება, განსაკუთრებულობა, მეღვინეობა და კულტურული თავყრილობები, სტუმარი და მასპინძელი და რაც მთავარია, ხარისხი. ანუ როგორც Redison Collection-ში იტყვიან, გვესტუმრეთ არაჩვეულებრივ სამყაროში. Orethest 18 წლის მესამე კვარტალში საქართველოს უმუშევრობის დონე წინა კვარტალთან შედარებით 1,1%-ით გაიზარდა და 12,2% შეადგინა. საქმეთის ბოლო ინფორმაციის მიხედვით, ამ შუალედში შრომის უნარიანი ასაკის მოსახლეობის 64,3% ეკონომიკურად აქტიურია. წინა კვარტალთან შედარებით მოსახლეობის აქტიურობის და დასაქმების დონე 3,1%-ით არის გაზრდილი. მცირედით 1,1% თვითდასაქმებულთა რიცხვი გაიზარდა და მესამე კვარტალში 48,8% შეადგინა. დასაქმებულთა სტატისტიკის გაუმჯობესებისათვის სხვა რეცეპტებია, თუმცა სტარტაპი, რომელსაც 1 წელი უსრულდება, თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ სტატისტიკაში მოხვედრილი ადამიანებისთვის ცალსახად საინტერესო უნდა იყოს.
დაახლოებით 1 წლის წინ დაარსდა HR Hub, რომლის მიზანსაც დასაქმების ხელშეწყობის მიზნით სამსახურის მაძიებლებისა და დამსაქმებლის ერთმანეთთან დაკავშირება წარმოადგენდა. მათი მომხმარებლების ბაზარი რომ დიდია, ამას სტატისტიკაც ადასტურებს, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ სამსახურის მაძიებლებისთვის საინტერესო შეთავაზებით დატვირთული ვებგვერდის შემქმნელები, პიონერები ამ საქმეში არ არიან. რატომ იყო სტარტაპი საქართველოს პროექტებისთვის HR Hub-ის დაფინანსებისთვის საინტერესო და რა შედეგი მოყვა, რამდენიმე თვე არ მუშაობა, სტუმრები ამაში უკვე გაგვარკვევენ და დავით კიკვიძე HR Hub-ის დამფუძნებელი და დირექტორი და გიორგი ლომიძე სტარტაპ საქართველოს დირექტორი უკვე ჩვენთან არიან. მათ მივესალმები კიდევ ერთხელ და მადლობას მოუხდით სტუმრობისთვის. მოდი ჯერ მინდა რომ დავიწყოთ იდეა საიდან გაჩნდა და რატომ გაწყოთ რომ ასეთი ვებგვერდი გაკეთებინეთ, იმიტომ რომ ის არ არის პირველი, როდესაც ადამიანებს აქვთ ერთ პლატფორმაზე გარკვეული ვაკანსიების მოძიების შესაძლებლობა. რა საჭიროება დაინახეთ მისი? იდეა გაჩნდა იქიდან, რომ მრავალი წელია ჩემი სამუშაო გამოცდილებიდან არაერთხელ ყოფილვარ თუნდაც დამსაქმებლის სტატუსში, თუნდაც სამსახურის მაძიებლის სტატუსში და ზუსტად აი ამ გამოცდილებამ მაჩვენა, რომ უკავშირი დამსაქმებელსა და მაძიებელს შორის მაინც და მაინც სრულფასოვანი არ არის. ამ დღეს მიმდინარე ეტაპზე ბაზარი ასე ვთქვათ შემოფარგლულია დამსაქმებლების მიერ გამოცხადებული ვაკანსიების გარშემო და ზუსტად ეს არის რეალურად ჩვენი შრომითი ბაზარი. ჩვენი ასე ვთქვათ აპლიკანტები, ადამიანები, რომლებსაც სამსახურს ეძებენ, ერთადერთი გზა რეალურად რჩებათ ის, რომ შევიდეს სხვადასხვა საიტებზე და იქ შეძლონ და მოძებნონ მათზე მორგებული სამსახურის ასე ვთქვათ აღწერილობა და იქ გააგზავნონ შესაბამისი აპლიკაცია და ასე შემდეგ. ჩვენ შევძელით და ასე ვთქვათ ვეცადეთ უფრო სხვანაირად შეგვეხედა ამ პრობლემისთვის, როგორ და თითოეულ აპლიკანტს მივეცით საშუალება იმის, რომ საკუთარი შესაძლებლობები ფართოდ გამოაჩინოს ჩვენს ვებგვერდზე, ანუ განათავსოს აპლიკაცია და ამ აპლიკაციას კონკრეტული ვაკანსიის ფარგლებში კი არ ნახავს რომელიმე ორგანიზაცია, არამედ ყველა ორგანიზაცია, ვინც არის ჩვენთან თანამშრომლობს და პარტნიორობს, ყველა ორგანიზაცია შეიძლება ამ აპლიკანტის შესაძლებლობების ნახვა და თვითონ გადაწყვიტოს, ასე ვთქვათ, თვითონ მოძებნოს უამრავი აპლიკანტი, უამრავი სამსახურის მაძიებელი. ბაზაში გაადეთ CV-ები, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ამის მიხედვით ხდება შეთავსება. კი ბატონო, არის ძალიან ბევრი ფილტრი, ასე ვთქვათ, თითოეული ადამიანი, თითოეული აპლიკანტი შეუძლია დარეგისტრდეს, შეავსებს საკუთარ მონაცემებს და ასე შემდეგ და თვითონ დამსაქმებელი კი უამრავი ფილტრის მეშვეობით შეძლებს კონკრეტული პიროვნების მოძებნას და პირდაპირ მასზე კავშირის გასვლას. ანუ უამრავ ადამიანს შეუძლია ერთი ვთქვათ აპლიკანტი, მაგალითად რო წარმოვიდგინოთ, ერთ აპლიკანტი შეიძლება ნახოს მაგალითად 20-მდე და 50-მდე ორგანიზაციამ, რაც ისიც დამსაქმებელიც ყოფილხარ და ყოფილხარ სამუშაოს მაძიებელიც. სამუშაოს მაძიებელს რა ვთქვათ პრობლემები შეიძლება ქონდეს, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს და რას უსწრებს ეს ვებგვერდი, მაგრამ როგორც დამსაქმებელი, რამდენად კომფორტული იქნებოდა და არის ან იქნება მომავალში შენთვის რომ ეძებო დასაქმებული, მაშინ უფრო მარტივია გამოაცხადო კონკრეტული კრიტერიუმები, რაზე მორგებული, ვთქვათ, შესაბამისი კადრი შეიძლება თავისით მოვიდეს და მოგაკითხოს, ვიდრე შენ არჩიო რამდენიმე ათეულ, ვთქვათ, CV-ს და ინფორმაციას შორის სასურველი. კი ბატონო, დავიწყოთ პირველი პრობლემა, ყველაზე დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში არის დამსაქმებლის მხრიდან არის ყველაზე დიდი პრობლემა, ეს არის თვითონ CV-ების, ასე ვთქვათ, არასტანდარტულობა. ანუ ძალიან ბევრი ადამიანი თვითონ CV-ს ფორმატს კი ძალიან განუსაზღვრელია, ძალიან არასტანდარტული, არაკვალიფიციურია, ასე დავარქვევდი და ზუსტად აი ამ დროს დამსაქმებელსაც უჭირთ ამ შემოსული უამრავი CV-ს ფილტრაცია. მე ეს პრობლემა გადავწყვიტე იმ კუთხით, რომ შევქმენი სტანდარტული საერთაშორისო დონეზე მორგებული, ასე ვთქვათ, CV-ს ფორმა, რომელსაც თითოეული ადამიანი, თითოეული აპლიკანტი ავსებს და ეს ფორმა იქნება ძალიან ისეთი ლაკონური, ჩამოყალიბებული, დამსაქმებლისთვისაც ძალიან მარტივად აღსაქმელი და თუნდაც თვითონ აპლიკანტსაც შეუძლია CV-ს ფორმა ჩამოტვირთოს, შეიზნახოს თვითონ და თუნდაც მერე უკვე სხვას გაუგზავნოს და ასე შემდეგ. სტარტაპ საქართველოს და გიორგი ლომიძე, სტარტაპ საქართველოს დირექტორი არის ჩვენთან ერთად, მას კიდევ ერთხელ მივესალმები. HR Hub-ი და ის მიზნები, რომელიც მას თუ მოკლედ ახლა დავითომ გადმოგცა უკვე საკმაოდ გასაგებათას, რატომ გახდა თქვენი დაინტერესების საგანი და რა კონკურენტული უპირატესობები, რა ინოვაციური უპირატესობები აღმოაჩინეთ პროექტში, რაც რამაც შემდგომ გადაგაწყვეტინათ მასში მონაწილეობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა. ზოგადად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ იდეას გქონდეს ინოვაციური ელემენტი, გასდევდეს ლაიტმოტივად და გარდა ამისა, რაც ამ პროექტში მოგვეწონა, იყო ძალიან გამარტივებული გზა დაკავშირებოდნენ ერთმანეთს დამსაქმებლები და
სამუშაოს მაძიებლები და ეს ინოვაციური გადაწყვეტები, რაზეც თათო დეტალურად ისაუბრა, იყო იმის მიზეზი და რა თქმა უნდა გუნდის ხარისხით, იმის მიზეზი, რომ მას მოეპოვებინა სტარტაპ საქართველოს დაფინანსება. ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სოციალური ასპექტის გაუმჯობესება საქართველოს და სოციალური ფონის გაუმჯობესება. ეს პროექტი პირდაპირ არის ამის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობის ნათელი მაგალითი და მე დიდი იმედი მაქვს, რომ აღნიშნულ ბაზარზე საკმაოდ მყარად დამკვიდრდება და თქვენმა სააგენტომ გიორგი რამდენად იზრუნა იმ მომენტზე, რომ მოგეკვლიათ დავითის პროექტიდან გამომდინარე, HR-ის პროექტიდან გამომდინარე, ის უნიკალურობა, რომ აქამდე ის პრეცედენტი არ არსებობდა ბაზარზე, იმიტომ რომ მე რო არ ჩამეხედა ამ პროექტში, ვიდრე გადაცემისთვის ემზადებოდი, ჩემთვის HR კომპანიები ბაზარზე ბევრი არიან. რითია HR hub-ი გამორჩეული, რამაც კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენი როგორც სააგენტოს ინტერესი გამოიწვია. გადაწყვეტილების დროს, რა თქმა უნდა, ამას მივაქცეთ ჯეროვანი ყურადღება, მაქსიმალურად შევისწავლეთ ბაზარი, ნახეთ ყველა ბაზარზე გამოსული კომპანია, რომლებიც რა თქმა უნდა რამოდენიმე წელია ოპერირებენ და სწორედ აქედან გამომდინარე ამ ბაზრის ანალიზის შედეგად დადასტურდა ის ფაქტი, რომ HR Hub-ს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ეს გაცილებით გაამარტივოს კავშირი ამ ორ სუბიექტთან და დასაქმებულებს კონდეთ გაცილებით დიდი კომფორტი ვიდრე აქვთ ახლა, მათ კონდეთ ბაზები, მათ ზუსტად კონდეთ სამიზნე აუდიტორია შერჩეული, რაც არანაირად არ უშლის ხელს ვაკანსიის გამოცხადებას, პირიქით თუ ვაკანსიას აცხადებს დამსაქმებელი, რა თქმა უნდა CV-ები სხვადასხვა არხებიდან და აპლიკანტები შეიძლება შემოვიდეს მათთან, მაგრამ აღნიშნული პლატფორმის გამოყენებით ზუსტად უკვე გადარჩეული და დახარისხებული კანდიდატურებთან ექნება წვდომა, რასაც ამ ეტაპზე ბაზარი სამწუხაროდ არ თავაზობდა და ეს იყო ერთ-ერთი ძლიერი კონკურენტული უპირატესობა, რაც გააჩნია აღნიშნულ დავით HR Hub-ი მიღმა იმისა, რომ ყველაფერთან ერთად გაქვს და მე მომწონს ეს ამბავი სხვათა შორის ის ამბიცია, რომ ლამის სტანდარტი CV-ების დონეზეც გააყენო, ისეთი რომელიც თქვათ რაღაც დონეზე მისაღები ყველასთვის იქნებოდა აღქმადიც, მე გიდასტურებ რომ არ ვიცი, რამდენი მრავალნაირი სახეობა არსებობს, მე მგონი რამდენი ადამიანიც არის, ზუსტად იმდენი CV-ს ის წარმოდგენა შეიძლება რაღაც ფორმატში. მოდი თავად მითხარე. HR Hub-ს არ მოგკიდებდი ხელს, არ ახარ ისეთი გამოუცდელი, ბაზრის სიტუაცია არ შეგეცვალა. რა არის ის უნიკალურობა? მარტივად კონკურენტული უპირატესობა, რაც გამოგარჩევს და გაიმედებს, რომ ბიზნესი იქნება წარმატებული. კონკურენტი უნარიანობის თვალსაზრისით ჩემი ხედვა, ასე ვთქვათ, არ გამოიხატება იმაში, რომ ჩვენი სეგმენტი ძირითადად ამ მიმართულებით არიან უფრო, ასე ვთქვათ, ახალგაზრდები, სტუდენტები. ანუ ის კატეგორია, ის სეგმენტი, რომელთა დენადობა მიმდინარე ეტაპზე სამსახურიდან სამსახურში არის ძალიან მაღალი. აქედან გამომდინარე, აი ესეთი ტიპის სამსახურები, როგორც წესი, ან ფართოდ კარგად არ ვრცელდება, ინფორმაცია ბაზარზე არ ვრცელდება და თუ ვრცელდება ძალიან ინფორმაციის მიწოდებას გვენისმოყვა. კი ბატონო, შიდა კომუნიკაციების თვალსაზრისით, შიდა კომუნიკაციებით ხდება მხოლოდ ასეთი ვაკანსიების გავრცელება, სტუდენტები ერთმანეთს თუ უზიარებენ, რომ სადმე ესეთი ტიპის თანამშრომლები ჭირდებათ. ჩემი, ასე ვთქვათ, პლატფორმის მეშვეობით ფაქტობრივად ეს სიტუაცია ავტომატურად მოგვარდება, იმიტომ რომ დამსაქმებლები, რომელსაც ჭირდებათ ასეთი ხშირი დენადობის ტიპის კადრები, ანუ ადამიანური რესურსები, თუნდაც ვთქვათ, ჰოსტები, თუნდაც მომსახურების სერვისში მომუშავე ადამიანები, ისინი თავად შეძლებენ კონკრეტული კრიტერიუმების მიხედვით, ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით, სქესის მიხედვით, სამუშაო მიმართულების მიხედვით, გამოცდილების დონის მიხედვით, კონკრეტულად შეარჩიონ საკუთარი თანამშრომლები, კონკრეტულად მოძებნონ ის ადამიანები და მეორე მხრივ თვითონ აპლიკანტები უკვე აღარ იქნებიან, უკვე დროს აღარ დაკარგავენ, ასე ვთქვათ, დილა საღამომდე კომპიუტერში ჯდომისგან. როგორია შედეგები ერთი წლის თავზე? აი, ეხლა ვიწყებთ, ასე ვთქვათ და პირველი შედეგები მინდა ვთქვა, რომ ძალიან დამაიმედებელია, ძალიან კარგად მიდის, ასე ვთქვათ, მუშაობა, თვითონ ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისით PR-მაც საკმაოდ კარგად იმუშავა და იმედოვნებ, რომ უახლოეს პერიოდში კიდევ უფრო გაიზრდება. ერთი რაც ძალიან მახარებს არის, რომ ძალიან ბევრი პარტნიორი გვიერთდება, უკვე 20-მდე დამსაქმებელი გვყავს ორგანიზაცია, რომელიც ჩვენ საიტზე რეგისტრირებული და თავისთავად ეს ციფრი მუდმივად იზრდება, მუდმივად მოლაპარაკებას ვაწარმოებთ კიდევ ახალ დამსაქმებლებთან, რომლებიც კიდევ უფრო ხელს შეუწყობენ, ასე ვთქვათ, ამ პლატფორმის განვითარებას. დიდი მადლობა.
პროექტები, რომელსაც თქვენი სააგენტო უძღვება, წლევანდელი წელიწადი, როგორ დასრულდა, რამდენად ასე ვთქვათ იყო შესრულებული ყველაფერი, რაც დაგეგმეთ წლის განმავლობაში და შეგვიძლია თუ არა 2 სიტყვით და ძალიან მოკლედ, ბატონო გიორგი, გეგმებზე 2019 წლის ვთქვა. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. 2018 წელი იყო საკმაოდ აქტიური არა მარტო აკრედიტების კუთხით და ინვესტიციების განხორციელების კუთხით, არამედ ზოგადად სტარტაპის ცნობადობის ამაღლების კუთხითაც მთელი საქართველოს რეგიონის მასშტაბით. ცოტა ოვერდოზი მოგვიდგეს სტარტაპზე და იმას ვეძახით ხოლმე პერიოდულად, რაც სტარტაპი არ არის, მაგრამ ეს ზუსტად ეგ არის, აქედან გამომდინარე ქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა მოსახლეობასთან, რომ ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ, რას ნიშნავს სტარტაპი და რა არის და რა არ არის სტარტაპი. და აქედან გამომდინარე იმედი მაქვს ეს ინფორმაცია საკმაოდ მივიტანეთ მოსახლეობამდე. გარდა ამისა, საკმაოდ მრავალი პროექტი იყო, ახალი ინოვაციური იდეა, რომელიც დაფინანსების სტადიაზე არის, მოიპოვეს მათ დაფინანსებები და უკვე ხელშეკრულების გაფორმების ეტაპებზე ვართ გადასული. გარდა ამისა, წინა წლებში გამარჯვებული იდეები მუდმივად მუშაობენ და ასე ვთქვათ გამოდიან ბაზარზე და მინდა აღვნიშნო, რომ 2019 წელს სტარტაპ საქართველოს საპარტნიორო ფრონტთან ერთად გეგმავს არაერთ აქტივობას, გეგმავს გააქტიურებას უფრო მეტად ამ ბაზარზე და მინდა იმედი გამოვთქვა, რომ მოსახლეობის მხრიდანაც იქნება იმის ინტერესი, რომ ნებისმიერმა იდეამ, რომელმაც შეიძლება მოიპოვოს დაფინანსება, მოაღწიოს ჩვენამდე და ჩვენ ამისთვის ყოველთვის სად ვიქნებით, ანუ 2019 წელიც იქნება ისეთივე აქტიური, როგორც წინა წლები და მე იმედი მაქვს, რომ გაცილებით მეტი პროექტი მოიპოვებს დაფინანსებას, ანუ დაგეგმილზე მეტის შემთხვევაშიც არანაირი პრობლემა არ არის, ჩვენ მუდმივად ვიქნებით მათ გვერდით, მთავარია იდეები არსებობდეს საქართველოში და ჩვენ იმის მზაობა ყოველთვის გვაქვს, რომ დაფინანსება გავუშვათ. მადლობა გიორგი ლომიძეს, იგი სტარტაპ საქართველოს დირექტორია, HR Hub-ის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი და დირექტორი კი დავით კიკვიძე ჩვენთან ერთად იყო. მე მას გაორმაგებას და გაათმაგებას უსურვებ დარეგისტრირებული დამსაქმებლებისა საიტზე და წარმატებები მას. ბევრ სხვა ბლოგაშიც იხილავთ მას ჩვენთან და მხოლოდ მოხარული ვარ ამ აქტივობების. კარგი, გავიდით რეკლამაზე და ამის შემდეგ ძალიან საინტერესო თემას წარმოგიდგენთ TBC კაპიტალმა. ძალიან საინტერესო კვლევა ჩაატარა, იგი კვებისა და სწრაფი მოხმარების პროდუქციას ეხება. ეს საკმაოდ საინტერესო ინდუსტრიაა, მზარდიც და გარკვეულწილად მის მზარდობას, ასე ვთქვათ, ვარ მაინც უფრო ჯერჯერობით არითმეტიკული პროგრესით TBC კაპიტალის პროფესიონალთა კვლევას ადასტურებს. სწორედ მათ წარმომადგენლებთან სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ. დარჩით TV პირველზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. TBC კაპიტალმა კობის და სწრაფი მოხმარების პროდუქციის სექტორის შესახებ კვლევა მოამზადა, რომელიც პირველი საინვესტიციო ანალიზია ამ სექტორისათვის. კვლევის მიზანია კომპანიებს და პოტენციურ ინვესტორებს დაანახოს ბაზრის მიმდინარე მდგომარეობა და სექტორის განვითარების პოტენციალი. ამ კვლევის მიხედვით ორგანიზებულ საცალო ვაჭრობას, ანუ ბრენდირებულ ქსელურ სავაჭრო ობიექტებს საქართველოში განვითარების ძალიან დიდი პოტენციალი აქვთ. 2017 წლის მდგომარეობით სექტორის ზომა 7 მილიარდ 800 მილიონი ლარის მოცულობის იყო, საიდანაც მხოლოდ 16% ორგანიზებული ბაზრის მოთამაშეებს ეკავათ. კვლევის დეტალებს და მიღებული მონაცემების ანალიზს უფრო ვრცლად ახლა ჩვენი სტუმრები გაგვაცნობენ. ქეთევან კანდელაკი TBC ბანკის კორპორაციული სექტორის სწრაფად ბრუნვადი პროდუქციის სექტორის უფროსი და ნინო ცხადაია TBC კაპიტალის კვლევის და საბროკერო დეპარტამენტის უფროსი არიან ჩვენთან ერთად. მადლობა მათ სტუმრობისათვის, მithumetes რომ ამ კვლევაზე წდომა ჯერჯერობით ასე ღია არ არის და ძალიან საინტერესო ინფორმაციას მოგწევს. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქეთ დავიწყოთ შენგან. რატო გადაწყვეტეთ საერთოდ კვლევის ჩატარება, რა იყო მიზანი, რა ინფორმაციას ამუშავებდით და მოლოდინი რამდენად გამართლეთ წინასწარ, როცა ამ სექტორში მუშაობდა იცის სფერო მithumetes ასეთი კომპანიისგან და ასეთი ხარისხით, ალბათ არსებობდა რაღაცა მოლოდინები. როგორი არის შეტიკი? მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოპატიჟებისთვის. TBC ჯგუფისთვის პრიორიტეტულია რომ ჩვენი პარტნიორებისთვის ვიყოთ არა მხოლოდ ფინანსური პროდუქტების და სერვისების მომწოდებელი, კომპანია არამედ მივაწოდოთ მათ ყველა ის საჭირო ინსტრუმენტი, რაც მათ სამომავლოდ ხელს შეუწყობს წარმატებული განვითარებისთვის. ეს კვლევა ამ სექტორისთვის პირველია და ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო ინფორმაციაა თავმოყრილი, რაც კლიენტებს და პოტენციურ ინვესტორებს დაეხმარებათ, რომ დაინახონ რა მიმდინარე ტენდენციებია ბაზარზე და რა განვითარების პოტენციალი აქვს ორგანიზებულ ბაზარს. აი იყო ის პუნქტები, რაზეც გინდოდათ რომ ინფორმაცია მოგეძიებინათ. ვიდრე კვლევას ოფიციალურად ნახავთ სრულ ვარიანტს და ამის შეძლება როგორც ვიცი რამდენიმე დღეში უკვე TBC კაპიტალის ვებგვერდზე იქნება. რა იყო მიმართულებები, რომელზეც გინდოდათ რომ საპასუხო თქვა მონაცემები გქონოდათ ამ კვლევის შედეგად? რა თქმა უნდა, დღევანდელ ეტაპზე ყოველნაირი ფინანსური ინფორმაცია საჯარო არ არის. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ პირველები ყოფილიყავით, ვინც შეაგროვებს მაქსიმალური ინფორმაცია სექტორის მოთამაშების შესახებ და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი კლიენტმა კომპანიებმა ამ ხალხანდობა გამოგვიცხადეს და გაგვიზიარეს ის ყველა ინფორმაცია, რაც აქამდე დახურული იყო. შესაბამისად კვლევა არის ზუსტად გაჯერებული ასეთი სახის, როგორც ფინანსური, ასევე არაფინანსური ინფორმაციით. კიდევ ერთი კითხვა, რაც პრინციპში კვლევას უკავშირდება, ამ შემთხვევაში ერთ-ერთ მხარეს უნდა გადმოვიდე, ვინ ჩაატარა კვლევა, ეს თავად TBC კაპიტალი იყო თუ დაიქირავა რომელიმე პროფილური კომპანია, რომელმაც უზრუნველყო ამ კვლევის ჩატარება? საკმაოდ დიდი მოცულობის ინფორმაციის ამუშავება ჯამში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და ეხლა რაც შეეხება კვლევას. კვლევის გაკეთების დროს არ ყავდა დაქირავებული, ასე ვთქვათ, ანუ აყვანილი ვიღაც პროფილური მკვლევარი კომპანია და გეტყვით ამის ძირითადი მიზეზი რა იყო. თვითონ კვლევის სპეციფიკიდან გამომდინარე, ეს არის საინვესტიციო კვლევა, ანუ ძალიან ბევრი ციფრობრივი მონაცემი არის შიგნით, ვეცადეთ რომ მაქსიმალურად ფინანსური ანალიზით დაგვეტვირთა და გაგვეანალიზებინა ქართული ბაზარი და მე შეგვედარებინა სხვადასხვა ქვეყნებისთვის, იგივე სექტორის მოთამაშეებისთვის. შესაბამისად, ანუ თვითონ ინფორმაციის სპეციფიკიდან გამომდინარე რთულია, ასევე სექტორის სპეციფიკიდან გამომდინარე, საჯარო არ იყო ეს ინფორმაცია ბევრი. ამიტომ ეს ჩვენ ვიქნებოდით თუ დაქირავებული, ასე ვთქვათ, ანუ სხვა მკვლევარი ორგანიზაცია გაუჭირდებოდა ინფორმაციაზე წვდომა. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ თვითონ ორგანიზებული ბაზრის მოთამაშეებისთვის მიგვემართა და ძალიან ბევრი მოთამაშე დაგვთანხმდა კვლევაში მონაწილეობაზე, რისთვისაც თვითონ მათგანს მინდა რომ მადლობა გადავუხადოთ, ანუ გამოგვიცხადეს ნდობა, მოგვეწოდეს ინფორმაცია და ჩვენ ესე კონსოლიდირებული სახით გავაკეთეთ ამ ინფორმაციის ანალიზი. ჩვენ იმედი გვაქვს რომ ანუ მივიტანეთ ბაზრამდე ის პროდუქტი რომ თვითონ რაც გამოადგება თვითონ ბაზრის მოთამაშეებს სექტორის ანალიზში ასევე ანუ პოტენციურ ინვესტორებს რომლებიც ამ სექტორით არიან დაინტერესებულები უნდათ რომ დაინახონ სექტორის პერსპექტივა და თუ რომელი მოთამაშე არის შიგნით ასე თუ ისე საინტერესო და მათ ინტერესს მორგებული. მიმართვებიდან დაახლოებით რამდენი პროცენტის შემთხვევაში იყო თანხმობა რომ ამ კვლევისათვის გაეზიარებინათ ინფორმაცია და დაახლოებით რა დრო დაგჭირათ რომ ეს
ასეთი მოცულობის ინფორმაცია დაგემუშავებინათ. თუ დარწმუნებული ძალიან ეს არის კვლევის მე მგონი ყველაზე მძიმე მხარე. შეიძლება რომ ეს კერძო ინფორმაციის მიღება საკმაოდ რთულია. სანდობის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი სანდობამდე თანხმობა არის, როგორც წესი ადგება. გეტყვით, საკმაოდ მარტივი პროცესი ცალსახად არ ყოფილა, რადგან ეს იყო ჩვენი და მოთამაშების ასე ვთქვათ პირველი იტერაცია იყო. ჩვენ ნდობას ეხლა ვაკეთებთ ამის აშენებას და დარწმუნებულები ვართ, რომ კიდევ უფრო მეტად გავაგრძელებთ თანამშრომლობას და ისევ მათი კომენტარებით, მათი შენიშვნებით გათვალისწინებულ, მათ ინტერესებზე მორგებულ პროდუქტს შევთავაზებთ განახლებულს, შემდეგ წელს როცა გავაკეთებთ უკვე ამ კვლევის განახლებულ ვერსიას. რაც შეეხება თვითონ პროცესს, ამ თანხმობის მოპოვების არ იყო მარტივი პროცესი ცალსახად, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ აბსოლუტურმა უმრავლესობამ დაგვთანხმდა კვლევაში მონაწილეობაზე, რა ვიცი 90%-ზე მეტმა, ვისაც მივმართეთ, დაგვთანხმდა და ასე ვთქვათ, მოგვაწოდა ეს მონაცემები, რაც გვჭირდებოდა. დიდი მადლობა მაინც. კვლევიდან გამომდინარე, ცალსახად ჩანს ესეთი ამბავი, რომ საცალო ორგანიზებულ, ბრენდირებულ ქსელურ სავაჭრო ობიექტებს აქვს დიდი პოტენციალი და ეს ყველაფერი არც მეტი არც ნაკლები საუბარია ზრდაზე 11 მილიარდამდე. დღევანდელი 7 მილიარდ 800 მილიონიდან რაც ფიქსირდება. გაცილებით მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავი სტატისტიკა არის, რაც ჩანს, რომ ორგანიზებულ მოთამაშეთა რიცხვი გაორმაგდება. რის საფუძველზე მოხდება ეს აღნიშნული და ჩემთვის ძალიან საინტერესო ეს მიგნება, რაც TBC კაპიტალმა დააფიქსირა. დიახ, ორგანიზებული ჯერ დავიწყებ თვითონ ჯამური სექტორის 11 მილიარდამდე როგორ მივდივართ. ჩვენი პროგნოზით შემდეგი 5-6 წლის მანძილზე დაახლოებით 2023 წლისთვის 11 მილიარდამდე უნდა მივიდეს ჯამური სექტორი. რაც დღევანდელი მაჩვენებლიდან რომ ნახოთ, საშუალოდ არის 6%-იანი ზრდა თვითონ სექტორის. თუმცა შემდეგ თუ შევხედავთ ორგანიზებულ და არაორგანიზებულ სექტორში, ორგანიზებული მოთამაშეების წილი პენეტრაცია, თვლით რომ უნდა გაორმაგდეს დღევანდელი 16%-დან უნდა გაიზარდოს 30%-მდე, რაც ცალსახად უფრო მაღალი ზრდა არის, ვიდრე სექტორის ჯამური მაჩვენებლის. ჩვენი პროგნოზით არაორგანიზებულ ბაზარს ჩაანაცვლებს ორგანიზებული ბაზარი და სწორედ ამის ხარჯზე, ასე ვთქვათ, გაორმაგდება ორგანიზებული მოთამაშეების პენეტრაცია ჯამურ სექტორში. ალბათ ეს მოხდება იმის ხარჯზე, რომ თვითონ მეწარმეები დაინახავენ თვისებრივად სხვა საჭიროებებს, რომ იყვნენ ბაზარზე წარმოდგენილნი. დიახ, იცით როგორ არის, თვითონ ბაზარს დღეს ძალიან კარგი ტემპი აქვს, ძალიან კარგ ტენდენციებს აფიქსირებს, ძალიან სწრაფი ტემპით იზრდება და უბრალოდ ამ ტემპს თუ მიყვება, ასე ვთქვათ, თუ რამემ ხელი არ შეუშალა, გარდაუვალია იქნება სალსახად ამისი მიღწევა და რატომ? 16%-იან მაჩვენებელს რო შევხედოთ, ორგანიზებული ბაზრის პენეტრაციის, ის ასე ვთქვათ, იყოფა, თბილისსა და რეგიონებში ცოტა სხვადასხვანაირი სურათი შეიძლება რომ დავინახოთ. თბილისში არის ორგანიზებული ბაზრის 43% პენეტრაცია, ხოლო რეგიონებში შედარებით დაბალი არის. თბილისში საკმაოდ განვითარებული არის ორგანიზებული ბაზარი, რაც ალბათ მოსალოდნელიც არის ინტუიტიურია, საკმაოდ ბევრი არის ქსელური ბრენდირებული მაღაზიები თბილისში და რეგიონებში ცალსახად დიდი პოტენციალი გვაქვს. ჩვენ ვთვლით, რომ ეს 16%, რაც არის დღეს, ასე ვთქვათ, განვითარების პოტენციალს ქმნის, ერთგვარი მიმართულება არის ორგანიზებული ბაზრის მოთამაშეებისთვის, თვითონ მათგანს აქვს ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული სტრატეგია და გეგმა თუ როგორ უნდა განვითარდეს და ჩვენ ვთვლით, რომ ესე ვთქვათ, თუ ამ გეგმებს მიყვა და სექტორიც ამ განვითარების ტემპებს მიყვა, აუცილებლად მივახლოვდებით როგორც რეგიონის ქვეყნებს, ასევე დასავლეთ ევროპის ქვეყნებს, სადაც გაცილებით დიდია ორგანიზებული ბაზრის წილი. მოდი ეს ორგანიზებული და არაორგანიზებული მოთამაშეები დავუყოთ და გავუხსნათ ჩვენს მოყვებსაც, რას ნიშნავს. იქიდან გამომდინარე, კვლევა პირველია და ჯერჯერობით თქვენს მიერ შემოღებული ტერმინები შეიძლება იწოვდეს არასწორ აღქმას, განმარტოთ ესენი რას ნიშნავს და რა განსხვავება არსებობს ორგანიზებულ და არაორგანიზებულ მოთამაშეებს შორის. ორგანიზებულ ბაზრის მოთამაშეთ ჩვენ თვლით კომპანიას, რომელსაც აქვს ბრენდირებული სავაჭრო ობიექტები. მაგალითისთვის რომ ავიღოთ კერძო პირი, რომელსაც აქვს ვთქვათ 10 სავაჭრო ობიექტი ქვეყნის მასშტაბით. მაგრამ ამ ობიექტები არ არის გაერთიანებული ერთი სავაჭრო ნიშნის ქვეშ. ასეთ კომპანიას ან კერძო პირს მოთამაშეს ჩვენ ვერ შევიყვანთ ორგანიზებულ ბაზარში, მხოლოდ იმიტომ რომ ის არ არის ერთი ბრენდის ქვეშ მოქცეული. შესაბამისად, ეს დაყოფა არის აღებული ამ კვლევაშიც და ამ კუთხით არიან გაყოფილი მოთამაშეები. ეს დაყოფა სავარაუდოდ არის ზოგადად რაღაც მიღებული
დამკვიდრებული კრიტერიუმების საფუძველზე, ხო, ალბათ საერთაშორისო. დიახ, ჩვენ ვიხარჯვანებით საერთაშორისო დამკვიდრებული პრაქტიკით და იმ გამოცდილებით, რაც დასავლეთ ევროპის ქვეყნებში არის მიღებული. კეთი, რა ხომ სარგებლობთ ექსკლუზივის მაღალი ხარისხით და მადლობა TBC კაპიტალს ამისთვის, რომ კვლევა, რომელიც სულ რამდენიმე დღეში გახდება ყველასთვის დაინტერესებულთათვის საჯარო, ვერ გაგიშვებთ ისე, რომ ბაზრის შედარებით და გამოკვეთილ ლიდერებთან, მოთამაშეებთან დაკავშირებით არ დაგცინცლოთ რაღაც გარკვეული ინფორმაცია მაინც. ანუ ცხადია ის, რისი გადმოცემაც თქვენ უკვე შეგიძლიათ, გამოიკვეთა თუ არა ამ კვლევისას მოთამაშეები, რომელიც ინდუსტრიის თუ სექტორის ცალსახად ლიდერები არიან. Forbes-ის გუნდის ის და არ გაგვიწყრეთ. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ ასე ვთვლით და ესეც არის, რომ ეს სექტორი არის ძალიან მზარდი და ძალიან პერსპექტიული. შესაბამისად, ის კომპანიები, რომლებიც დღეს ამ ბაზარზე ოპერირებენ, სხვადასხვა ჭრილში ყველანი ლიდერებს წარმოადგენენ. შესაბამისად, ის კომპანიები, ვინც ჩვენ გამოვიკვლიეთ, გარკვეული მიმართულებებით ლიდერები არიან. ასევე შემიძლია ისიც გითხრათ, რომ თითოეული მათი გადადგმული ნაბიჯი ბაზარზე ძალიან ნათლად მერე აისახება ბაზრის კონjunქტურაზე. ამიტომ იქიდან გამომდინარე, რომ ბაზარი მაინც ლიმიტირებულია და ყოველი მათი გადადგმული ნაბიჯი უკვე ჩანს ხელის გულზე საქართველოში. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სხვადასხვა კრიტერიუმით ის კომპანიები, რომლებიც კვლევაში მონაწილეობენ, ლიდერებს წარმოადგენენ. თუმცა ასევე, რა თქმა უნდა, მაყურებელსაც და ჩვენ საზოგადოებასაც თუ გავალთ ქუჩაში, იქაც კარგად ჩანს, ვინ არიან ორგანიზებული ბაზრის მოთამაშეები, რადგან როგორც თქვენს აღნიშნეთ, ეს კომპანიები თავს არეკლამებენ, ბრენდი აქვს და რა თქმა უნდა, ისინი ჩანან როგორც ბაზრის ლიდერი კომპანიები. შენიერ მოკლედ ოლიმპიური სისტემაა კვლევაში უცნობ და ლიდერი გამოდის ყველა ორგანიზებული ბაზრიდან. მონაწილეობა უკვე გამარჯვება არის. სათავარია შენ ოლიმპიურ სისტემაზე ლაპობოდიში არ გაავლონ ზაზა პარალელი ფეოლასთან და რო არა მოხდეს ამბავი გამოვიდა. მადლობა ძალიან დიდი ინფორმაციისთვის. მე ველოდები კვლევას კიდევ უფრო დეტალური ანგარიშისათვის და დარწმუნებულია რომ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ამოვიკითხავთ ამასთან დაკავშირებით, როგორც ვთქვი, ერთ-ერთ დღეში უნდა იყოს უკვე ვკვერთ. არასდროს შეუძლია იყოს 7 და ამაყი ისე მაღალ დონეზე ჩაიარა ინტერვიუ, მერწმუნეთ, ეს იყო ძალიან კარგი სტარტი. ქეთევან კანდელაკი, TBC ბანკის კორპორატიული სექტორის სწრაფად ბრუნვადი პროდუქციის სექტორის ხელმძღვანელი გახლავთ და მადლობა ნინო ცხადაიას, TBC კაპიტალს, კვლევისა და საბროკერო დეპარტამენტის ხელმძღვანელს მობრძანებისთვის. მცირედი რეკლამა და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემით გიბრუნდებით. იმას ლაპო და ზაზა მიხედავენ, ძალიან საინტერესო მე რაღაც მნიშვნელოვანი თემა მაქვს კიდე შესაძლებლად მალე დაგიბრუნდებით. კლინტონი გერმანული საშობაო სუფრის განუყოფელი ნაწილია. არა მხოლოდ გერმანული, სხვათა შორის მას ფართოდ მოიხმარენ ნისლიან ინგლისშიც. ჯადოსნურ სასმელად მას ხშირად მოიხსენებენ და გამოდის, რომ ეს ზედსართავი ჩვენი შემდეგი სტუმრის მიერ წარმოებული უნიკალური ღვინის ჩაისთვის გამოსაყენებლად უკვე დაკავებულია. წინამძღვრებში არც კლინტონი მიხსენებიათ ყოველად, როცა ღვინის ჩაიზე ამბავს გაიგებთ, მაყურებელსაც პირველი ალბათ კლინტონი გაახსენდება, მაგრამ თუ ეთერის ბოლომდე უყურებთ, მიხვდებით, რომ სულ ყოველად გავავლეთ პარალელი. ღვინის ჩაი მაღალტექნოლოგიური მეთოდით საფერავის ყურძნის წიფწის და ღვინის შერევის შედეგად მზადდება. ჩაიში ღვინოს ყველა სასარგებლო თვისება ალკოჰოლის გარეშეა შენარჩუნებული. ცხელ საფერავს სოფლიოში ანალოგი არ აქვს. ღვინის ჩაის პროექტის სტარტაპ საქართველოს სახელმწიფო პროგრამის გამარჯვებულია. მისი წარმოების იდეა ქართველი ფარმაცევტი ირაკლი ნატროშვილის თავში ჯერ კიდევ 25 წლის წინ დაიბადა და აღმოჩნდა, რომ გადამუშავების პროცესში მიღებული პროდუქციას გააჩნია არანაკლებ სასარგებლო თვისებები, ვიდრე ღვინოსია. გემოთი როგორია ამას რომ დავაგემოვნებთ გეტყვით და ეს მალე იქნება სავარაუდოდ. იქამდე კი კომპანია სტუმარის დამფუძნებელი გიორგი ბუკი არის ჩვენთან სტუდიაში და ის მოგვიყვება უკვე უშუალოდ პროდუქტზე რამდენიმე საჭირო დეტალს ეჭვმა პროექტის. ეს საუბარი შედგება რა თქმა უნდა სწორედ ამარჩული ღვინის ჩაის ფონზე, რომელსაც დიდი სიამოვნებით მივთმევ და ჩვენ მაყურებელს გაუზიარებთ სადაც დაპირებისა. აუცილებლად. საიდან გაჩნდა იდეა, რომ ღვინის ჩაი შექმნილიყო? მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. რაც შეეხება პროდუქტის იდეას, როგორც აღნიშნეთ, 30 წლის წინ ქართველმა ფარმაცევტმა შექმნა პროდუქტი, რომელსაც პირობითად ღვინის ჩაი ეწოდა. 2 წლის წინ ჩვენმა გუნდმა გაიგო ამ პროექტის შესახებ. მადლობა.
ამ პროექტის შესახებ. შევქმნით ბიზნეს გეგმა, შევიტანეთ სტარტაპ საქართველოში და გავიმარჯვეთ. და დავიწყეთ უკვე პროექტის განხორციელება, თუმცა სტარტაპ საქართველოსგან მიღებული დაფინანსების გამოყენება არ დაგვჭირდა, რადგან მალევე გამოჩნდა ქართველი ინვესტორთა ჯგუფი, რომლებიც თავიდანვე აქტიურად ჩაერთნენ როგორც პროექტის როგორც ფინანსურ, ასევე ტექნიკური განხორციელების საკითხებში. ანუ სახელმწიფოსგან მიღებულ დაფინანსებაზე გამოვიდა, რომ უარი განაცხადეთ, ვინაიდან სრულად კერძო ინვესტიციით დაიფარა ეს პროექტი. დიახ, სწორად აღნიშნეთ, სახელმწიფომ ამ შემთხვევაში შეასრულა როგორც პლატფორმის მაკავშირებელი ხიდის როლი სახელმწიფოსა და კერძო ინვესტორებს შორის. პროექტი მან შეარჩია პროექტი, რომელთაც დაინტერესდნენ ქართველი ინვესტორები და რითაც მოხდა პირველად უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც სტარტაპ საქართველოში გამარჯვებული პროექტი თავიდანვე საკუთარი სურვილი თუ არს ამბობს დაფინანსება. თქვენ ტექნოლოგია ახსენეთ, რა ტექნოლოგიაზე არის დაფუძნებული, იმიტომ რომ როგორც ვახსენეთ, ის უალკოჰოლოა, იმიტომ რომ დილიდან ალკოჰოლი არ იქნება კარგი ამბავი, თან ჩაი და ამიტომ განმარტის რომ გლინტვეინთან მას კავშირი აქვს, რომელიც საკმაოდ მაღალალკოჰოლური არის, თან ცხელი სასმელი თავისთავად სწრაფად მოქმედებს. როგორი ტექნოლოგიით მზადდება? რაც შეეხება ტექნოლოგიას, პროდუქტი მზადდება ღვინის, ყურძნისა და წიფტის მაღალტექნოლოგიური შერევით. ხდება 8 საფეხურიანი დამუშავების ტექნოლოგია, რადგან აბსოლუტურად ხდება როგორც საფერავის ფერის, ასევე არომატის და გემოს შენარჩუნება. რაც თავარია ხდება მისი სასარგებლო თვისებების შენარჩუნება და შეიცავს ძალიან ბევრ ანტიოქსიდანტებს, ძალიან კარგია სისხლის მიმოქცევის გასაუმჯობესებლად და ასევე დადებითი ეფექტი აქვს ნაბახურსა. მხოლოდ საფერავის გამზადდება? ამ ეტაპზე ვამზადებთ პროდუქტს მხოლოდ საფერავისგან, თუმცა მიმდინარეობს კვლევები და სამომავლოდ გეგმავთ პროდუქტზე ასორტიმენტის მატებებს. თქვენ შექმნით ბრენდი სტუმარი, რომელიც საქართველოს ფარგლებს გარეთაც იქნება აქტიურად წარმოდგენილი. ჩვენი მაყურებელი შეძლებს დაინახოს, როგორ გამოიყურება ვიზუალურად. ტურისტებისთვის ნამდვილად კარგი სანახაობა არის და საჩუქრად წასაღებადაც, როდესაც ვინმე უცხოელთან კიდე რომ საქართველოს რაიმე ფორმით წარმოაჩინა, მე მგონი ძალიან საინტერესო არის, მაგრამ რატომ სტუმარი და სად გეგმავთ რომ პროდუქცია წარადგინოთ? საქართველოს ჩამოსულ სტუმრებს პირველ რიგში უმასპინძლებით გვინით, რომელთაც ესე მომაყობთ. თუმცა მეორე დღეს გვინოს აქვს ბახუსის ეფექტი, რითაც სტუმრით ხელს უწყობთ ბახუსიდან გამოსვლის პროცესს, რადგან შეიცავს ძალიან ბევრ სასარგებლო თვისებებს, სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესების კუთხით, მეტაბოლიზმი ვითარდება ორგანიზმში და აქედან გამომდინარე ადამიანი მარტივად გამოდის ბახუსიდან. როდესაც სტუმარს ყოველთვის უკავშირდება ძალიან ისეთი კარგი დახვედრა ქართული კულტურიდან გამომდინარე და გადავწყვეტეთ როგორც ვიცი, მხოლოდ ქართველების ბახუსიდან მოყვანა არ იქნება ამ პროდუქტის მიზანი, ვინაიდან იგი ქვეყნის საზღვრებსაც დატოვებს და ამ შემთხვევაში ექსპორტზეც გააქვთ ორიენტირება გაკეთებული. ამ მიმართულებით აგეგმები აქვს კომპანიას და როგორ ფიქრობთ განვითარებას პირველი ნაბიჯიდან როგორ მოგვიყვეთ? მადლობა კითხვისთვის. პროდუქტი გავაგზავნეთ სატესტო რაოდენობით ამერიკის და ჩინეთის ბაზრებზე. ძალიან ძალიან დიდი დაინტერესება მოყვა. პირველად მინდა თქვენს ეთერში ვახსენო, რომ ჩინეთის ბაზრიდან მოყვა არის პირველადი შეკვეთა და პროდუქტი ძალიან მალე გავა ექსპორტ. ეს არის შედარებით მცირე რაოდენობა, სატესტო ბაზრის დასატესტოდაც არის საჭირო, თუმცა მალე ვიმედოვნებთ, რომ რა თქმა უნდა შეკვეთების რაოდენობა გაიზრდება და პროდუქტი იქნება განთავსებული არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს. შეერთებული შტატებია კიდე ერთი ლოკაცია, რამდენადაც დიახ, შეერთებულ შტატებში გავაგზავნეთ, უკვე არის დაინტერესება პრემიუმ სეგმენტის კაფე-ბარებისა და სასტუმროების მხრიდან. და მალე შეერთებული. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში იმ ბაზრებს უყურებს თქვენს გეგმაში, რომელიც ქართული პროდუქტისთვის საკმაოდ არც თუ ისე მარტივი არის შესვლა და იქ წარმატებით თავის დამკვიდრება. ეს ნიშნავს, რომ მიზნები მაღალია მართლაც. თვითონ პროდუქტის შექმნიდან გავიდა უკვე ძალიან დიდი დრო. რომ იგივე ესეთი პროდუქტი დაუჭირდა ძალიან ბევრი ცდების ჩატარება, აქედან გამომდინარე მე კიდე ერთხელ დავაგემოვნებ. ვიერთვით. აქედან გამომდინარე ჩვენი მიზნები თავიდანვე იყო საკმაოდ ამბიციური, ბევრი სკეპტიკურად უყურებდა ამ ყველაფერს, თუმცა ჩვენ შექმნით პროდუქტი, რომელიც პირველად 21 საუკუნეში პირველად შეიქმნა მსოფლიოში. პროდუქტი აქედან გამომდინარე საკუთარ თავზე საუბრობს. ჯამში რა რაოდენობის ინვესტიცია დაგჭირდათ იმისათვის, რომ უკვე დასტარტულიყავით და შეგეთავაზებინათ მომხმარებლისათვის და მე მაყურებელს ვაჩვენებ, რომ ეს ფილტრებით და პატარა პაკეტით არის წარმოდგენილი ეს შეფუთვაში სტუმარი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. რაც შეეხება ინვესტიციას, ამ ეტაპზე განხორციელებულია 100,000 დოლარზე მეტი, თუმცა ქარხნის მოწყობა დაგჭირდათ ამ თანხაში თუ აი თვითონ პროდუქტის დამზადება მოხდა ლაბორატორიულ პირობებში მცირე რაოდენობით, ასევე ჰქონდა ხელშეკრულებები ღვინის სხვადასხვა საწარმოსთან, რომლებიც ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართული პროდუქტის წარმოების პროცესში, თუმცა პროექტი ჯერ კიდევ განხორციელების პირველ ფაზაშია და ინვესტიცია რა თქმა უნდა გაიზრდება.
გაიზრდება, რაც უკვე საჭირო იქნება საწარმოს მოწყობისთვის, სპეციალური ლოკაციის შექმნისთვის და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო ამბავი. ევროპული ბაზარი არ არის თქვენთვის საინტერესო ამ ნაწილში მოკითხული თუ გაქვთ ან თუ ყოფილა რაიმე ფორმით კონტაქტები? ევროპულ ბაზართან საკმაოდ მჭიდრო კონტაქტი. მათთან პროდუქტის შეტანა მოითხოვს ქართული ტექნიკური დოკუმენტაციის მომზადებას, რომლის მომზადების პროცესში ვართ ახლა. მიმდინარეობს აქტიური მუშაობა გერმანულ ბაზართან. დაინტერესდა გერმანიის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია, რომელიც დისტრიბუციას ახდენს როგორც სცენარეული ჩაის, როგორც გერმანიაში, ასევე ევროპის სხვა ქვეყნებში და მასთან სავარაუდოდ ძალიან მალე გაფორმდება ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც პროდუქტის გატანა მოხდება. ვფიქრობ, რომ შეიძლება ტექნოლოგიის გაზიარებასთან დაკავშირებითაც იყოს დაინტერესება, მათ შორის სხვა ქვეყნების, სხვა კომპანიების, სხვა ღვინის მწარმოებლების მხრიდან და ამ ნაწილში იყოს რაიმე ფორმით თანამშრომლობა. ტექნოლოგიის გაზიარების კუთხით არის უკვე დაინტერესება. თუ აპირებთ რომ გაუგზავნოთ. თუმცა ამ ეტაპზე გვინდა რომ პროდუქტი იყოს ჩვენი ნოუ-ჰაუ და აქედან გამომდინარე საწყის ეტაპზე ვფიქრობთ რომ ჩვენ ვიქნებით წარმოებლები თავიდანვე იდეა იყო რომ პროდუქტი შექმნილიყო საქართველოში. რადგანაც გვაქვს ღვინის წარმოების 2000 წლიანი კულტურა, გვინდოდა რომ ამ მაღალი კულტურის მქონე ქვეყანაში შექმნილიყო კიდევ ერთი ახალი ინოვაციური თანამედროვე პროდუქტი, რომელიც შემდეგ უკვე მსოფლიოს ბაზარზე იტყოდეს თავის სიტყვას. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს ტექნოლოგია უნდა დარჩეს საქართველოში და შემდეგ უკვე საქართველოში ნაწარმოები მაღალი ხარისხის პროდუქტის რეალიზაცია მოხდეს სხვა ქვეყნებში. შეწარმოებას გისურვებთ 2019 იქნება დარწმუნებული ძალიან მნიშვნელოვანი წელი სტუმრისთვის და ბევრი სტუმარი მიგეღოთ სწორედ ასეთი არჩეულებრივი პროდუქტით. მადლობა სტუმრობისათვის გიორგი ბუკიას კომპანია სტუმარის დამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე შემდეგ თემას არ გიდგენთ, ზაზა მოგეწონა. მე შემიძლია ვთქვა რომ ყველას ვურჩევ დაგემოვნებას და მე აღარ დაჭირდება თუ ჩემი რჩევა. თან უალკოჰოლოა, ასე რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომლს საჭესთან ნასვამი არ ჯდები. და თან აბახუსებს მისწრება ყოფილა, ამასაც გავსინჯავ. რაც შეეხება დანარჩენს, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სიახლე გვაქვს, განსაკუთრებით ეს აჭარაში დააინტერესებთ. 60 მაღაზია და 157 ავტოგასამართი სადგური. ასე გამოიყურება კომპანია გალფის პორტფელი მას შემდეგ, რაც ბათუმში ერთდროულად 2 ავტოგასამართი სადგური და მაღაზია გაიხსნა. საზეიმო გახსნა კომპანია მომხმარებლებისათვის სიურპრიზთან ერთად დაგეგმა და თუ საწვავს ბათუმში 16 დეკემბრამდე გალფის ბენზინგასამართ სადგურში ჩაასხამთ, ფასდაკლებასაც მიიღებთ. გალფს ბათუმელი მომხმარებლებისთვის სიახლე აქვს. გუშინ შავიზღვისპირა ქალაქში კომპანიამ 2 ახალი ავტოსადგური და 2 მაღაზია გახსნა. ბენზინგასამართი სადგურები ბათუმში ბაგრატიონის ქუჩაზე და აეროპორტის გზატკეცილზე მდებარეობს. ორივე სადგურზე და მაღაზიებში მომხმარებელი მიიღებს უმაღლესი ხარისხის პროდუქტს პირველ რიგში, უმაღლესი ხარისხის საწვავს Euro 5 ტიპის, რომელიც ეკოლოგიისთვის, ქართული სატრანსპორტო საშუალებებისთვის და ზოგადად საქართველოსთვის არის ერთ-ერთი ყველაზე აღალი ხარისხის პროდუქტი და ქვეყნის განვითარების ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კომპანია გალფი ყოველთვის დგას მომხმარებლის გვერდით, ყოველთვის დგას ქართული ბიზნესის განვითარების და ეკონომიკის განვითარების გვერდით. კომპანია მომხმარებლებს სიახლეებს, ფასდაკლებებსა და აქციებს ხშირად სთავაზობს. არც ბათუმის ახალი ავტოგასამართი სადგურების გახსნა ყოფილა გამონაკლისი. გალფ კლუბის წევრები ბათუმში მხარე ბაგრატიონის, ლერმონტოვის და აეროპორტის გზატკეცილზე მდებარე ავტოგასამართ სადგურებზე 16 დეკემბრამდე საწვავში 20 თეთრით ნაკლებს გადაიხდიან. 400.000-მდე გალფ კლუბის წევრი ისარგებლებს გალფის აქციით. აქცია მდგომარეობს შემდეგში კვირის ბოლომდე ბათუმში 20 თეთრამდე ფასდაკლება იქნება ყველა ტიპის საწვავზე და გარდა ამისა არის ჩვენი ვებგვერდი golf.club.g, სადაც მომხმარებელი ყოველდღიურად ნახავს სად ტარდება გალფის განსაკუთრებული შეთავაზება, happy hour, მიასწარე გალფთან, ასეთი აქცია მიმდინარეობს ჩვენთან და ყოველდღიურად 2-2 საათის განმავლობაში მომხმარებელი სარგებლობს განსაკუთრებული ფასდაკლებებით. როგორც კომპანიის მენეჯმენტი ანონსებს, წინა საახალწლო პერიოდში მომხმარებლები მათგან კიდევ მრავალ აქციასა და ფასდაკლებას უნდა ელოდონ. წინა საახალწლო პერიოდში 100 ლიტრი G-Force-ის საწვავის ჩასხმის შემთხვევაში მომხმარებლები გალფის ბარათზე 500 ქულას მიიღებენ, რომლის განაღდებაც შესაძლებელი გალფის მაღაზიებში იქნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეროვნული ასოციაცია და რეალტორთა ეროვნული ასოციაციის პარტნიორები გახდნენ National Association of Realtors მსოფლიოს უდიდესი სავაჭრო ასოციაციის წარმომადგენელია და ის 70 ქვეყნიდან 1,200,000 წევრით არის წარმომადგენელი, მათ შორის ისეთი ინსტიტუტები და საზოგადოებრივი საბჭოები, რომლებიც ჩართულები არიან საცხოვრებელი და კომერციული უძრავი ქონების ინდუსტრიის ყველა ასპექტში. რას შესაძლებლობას იძლევა ეს გაერთიანებას და რა პერსპექტივებს აძლევს საქართველოს ამ პლატფორმას? ლიკა ქარდავა სტუმრებთან ერთად გააგრძელებს თემას. დღეს პროფესორი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი ზურაბ ერისთავ, საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის ბორდის წევრს და მარიამ დემურია, საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის პრეზიდენტს მასპინძლობს. მოგესალმებით. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართლაც რომ მნიშვნელოვანი მოვლენაა უძრავი ქონების სექტორისთვის, როგორც აღნიშნული ასოციაციის ბორდის წევრი ზურაბ ერისთავი აღნიშნავს, ეს არის ერთგვარი რეალტორების გზა მშრალი ხიდიდან ბოსტონამდე, რა ძალიან მომეწონა მისი ესეთი ძალიან ლაკონური და სხარტი დეფინიცია. იმის შესახებ, თუ რა მოვლენაა ეს, რას მოიაზრებს ეს თანამშრომლობა და რა ღირებულების მომტანი იქნება უძრავი ქონების სექტორისთვის, ამის შესახებ თავად ჩემი სტუმრები მარიამი და ზურა ისაუბრებენ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. მარიამ, პირველ რიგში გილოცავთ უძრავი ქონების ასოციაციის წევრობას, აი ამ მნიშვნელოვანი საერთაშორისო, უпростоრად ამერიკის რეალტორთა ასოციაციის წევრობას. თუ შეგვიძლია მაყურებელს გავაცნოთ, რას მოიაზრებს ეს წევრობა და რა ღირებულების მომტანი შეიძლება იყოს ეს სექტორისთვის, ასოციაციის წევრებისთვის, რეალტორებისთვის და ზოგადად ეკონომიკისთვის. მადლობა ლიკა რომ მოგვიწვიათ და გვაძლევთ საშუალებას რომ გავაჟღეროთ ეს მართლაც საინტერესო ინფორმაცია ჩვენი ასოციაციის შესახებ. ჩვენ დაახლოებით 1 წლის წინ ვიყავით მე მგონი გადაცემაში და ზუსტად მაშინაც აღვნიშნეთ, რომ ერთ-ერთი ჩვენი მიზანი 2018 წლის იყო ის, რომ გავუმხდარიყავით ოფიციალური პარტნიორები. და ესეც მოხდა, ნოემბერში ვიყავით ბოსტონში, ძალიან საინტერესო კონფერენცია და უძრავი ქონების გამოფენა მოეწყო და ქონდა საშუალება რომ დავსწრებოდით და იქ მოხდა ეს ჩვენი ხელმოწერა და გავხდით ოფიციალური, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები საქართველოში. ეს რას ნიშნავს ჩვენთვის? ახლა ჩვენ გვაქვს უფლება რომ რაღაც ოფიციალურად გავცეთ ეს სამარკო ნიშანი, რომელიც არის რეალტორი და ეს ჩვენ წევრებს დაეხმარება იმაში, რომ გავხდებით სერტიფიცირებული ორგანო, ესე ვთქვათ, ავამაღლებთ სტანდარტებს უძრავი ქონების სფეროში და უძრავ ქონებაში მოღვაწე პროფესიონალებისთვის და ასევე ეს ექსპო რაც მოეწყო იქ ძალიან საინტერესო არის თვითონ მთელი საქართველოს მასშტაბით გვაძლევს საშუალებას რომ წარმოადგინოთ საინვესტიციო გარემო საქართველოში. ანუ რეალურად ორი მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, ეს იყო ხელმოწერის ცერემონია და გაწევრიანება და ასევე ექსპოში მონაწილეობა. ანუ თქვენ ორივე მიმართულებით იყავით ჩართულები. და ეს იქნება ყოველწლიური მოვლენა იქნება, შევძლებთ რომ შემდეგ წელსაც დავესწროთ და იმედი გვაქვს რომ რაღაც უფრო დიდი წარმომადგენლობით დავესწრებით უკვე გამოცდილებაც მივიღეთ წელს და წარმოადგენთ საქართველოს კიდევ უკეთესად. ყველაზე საინტერესო ის არის რომ ამ ღონისძიებას ესწრებოდა დაახლოებით 20,000 უძრავი ქონების პროფესიონალი და ასევე ეს არ იყო მარტო რაღაც ამერიკის მასშტაბით, იქ იყვნენ სადღაც 2,000-მდე საერთაშორისო სტუმრებიც იყვნენ, ამიტომაც ანუ ეს უფრო გლობალური გაერთიანება არის და ეგეც ერთ-ერთი მთავარი რაღაც ბენეფიტი არის ჩვენი წევრებისთვის, რომ ხდებიან ზუსტად ამ რაღაც გლობალური ოჯახის წევრი. ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. ზურა, თქვენ როგორც უძრავი ქონების ასოციაციის ბორდის წევრი, როგორ აფასებთ ამ მოვლენას და როგორია გზა მშრალი ხიდიდან ბოსტონამდე? მე მიწევს ეს გამოთქმა, შემთხვევით წამოწდა და მე რაღაცნაირად ყველა მასე ავიტაცეთ.
ნამდვილად დიდი გზა გავიარეთ, ფაქტია, ხო? ჩვენ ვიცით, რომ სად ხდებოდა ეს ტრანზაქციები, როგორ ხდებოდა ამ ხალხის მიმართ არანაირი უარყოფითი დამოკიდებულება არ მაქვს, დღესაც და აკეთებენ თავის საქმეს და მშვენიერია. უბრალოდ გაიზარდა ქვეყანა, გაიზარდა დამოკიდებულება ამ პროფესიის მიმართ, მოთხოვნები და შესაბამისად ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ შევერთებოდით აი ამ ასოციაციას. ეს არ არის მარტო ამერიკული ასოციაცია, ეს არის პრაქტიკულად მთელი მსოფლიოს ყველაზე დიდი გაერთიანება რეალტორების, იქ მაგალითად იყო ჩინეთის წარმომადგენელი, რომელმაც ილაპარაკა 1,700,000 ბროკერის სახელით, წარმოიდგინეთ თქვენ და ასე შემდეგ. ის 70 ქვეყანა, რომელიც წევრია ამ NA-ის, კიდევ თავის მხრივ წარმოადგენს პრაქტიკულად მსოფლიო ელიტას. ჩვენ რას გვაძლევს? პირდაპირ ვთქვათ, რომ ძალიან გველოდებოდნენ, დაგვიანებული იყო ეს ნაბიჯი, ამდენი ხანით შეგვეძლო გავხდარიყავით, უნდა გავხდარიყავით, მაგრამ არ ყოფილა ამის მცდელობა. გველოდებოდნენ, იქ იყვნენ ჩვენი მეგობრები გულისხმობ იმ ქვეყნებიდან, პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, რომლებიც ჯერ კიდევ არ იყვნენ წევრები, უკრაინელები, ბელორუსები, კიდევ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები და აი ნამდვილად მოდიოდნენ ჩვენს მაგიდასთან და გვილოცავდნენ და გვეხუტებოდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ სად ხართ ამდენი ხანი, რომ საქართველოს რატომ არ ჩანს. და ეს რომ წარმოიდგინეთ, არის უზარმაზარი ექსპო, გარდა იმისა, რაც ჩვენ თქვით და რასაც ხელი მოვაწერეთ, ეს არის სარბიელი უზარმაზარი, სადაც შეიძლება წარმოადგინოთ და ჩვენ ვსაუბრობთ, რომ იქნება მომავალი წლისთვის, რაც არ უნდა ამბიციური იყოს, თუმცა ამბიციური იყო ამაში გაწევრიანებას და მარიამის სახმარებით მოვახერხეთ რაღაცა რეკორდულ ვადებში გავწევრიანებულიყავით. იქნება მომავალ წელს გქონდეს ჩვენი პავილიონი, სადაც აი უკვე ქვეყანას წარმოვადგენთ და იქ შეგვიძლია წავიყვანოთ დეველოპერები. ალბათ ის იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა ქართული კომპანიებისთვის. ეს მე არ წარმომიდგენი ამაზე დიდი სარბიელი, სადაც აი ამდენი ხალხი თავს იყრის, სადაც იყრის თავს მსოფლიოს პროფესიონალები, იყრის მედია და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. იქ აუცილებლად უნდა ყოფილიყავი და მოხდი. გილოცავ ძურა, კიდევ ერთხელ ამ წარმატებას. მარიამ, აი ამ გლობალური ასოციაციის წევრობის გადასახედიდან, როგორ დაინახეთ ლოკალური ბაზარი? რა პრიორიტეტები გამოიკვეთა იმისთვის, რომ თუნდაც რეალტორის პროფესია გახდეს უფრო დაფასებული, სათანადოდ შეფასებული და სტანდარტებმა აიწიოს? ანუ რა ნაბიჯები დაგეგმეთ 2019 წლისთვის, იმისთვის, რომ აი ამ გლობალური, ასე ვთქვათ, ასოციაციის ტენდენციებს აუწყოს საქართველოს ფეხი კვალდაკვალ. ამისთვის მინდა პირველ რიგში ეთიკის კოდექსი ვახსენო, რაც როგორც ვიცით, ანუ ყველა ასოციაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენი ასოციაციისთვის მით უმეტეს, რადგან ესეთი გაერთიანება რო არის, მით უმეტეს ესეთი ბაზარში მუშაობენ, სადაც არ არის არანაირი რეგულაცია, აუცილებელია, რომ იყოს რაღაც თამაშის წესები. და ეს ეთიკის კოდექსი ზუსტად მაგას გვინერგავს და გვინდა, რომ შემოვიტანოთ აი რაღაც მეტი უფრო სერტიფიცირება ამისი გაიარონ ეს ეთიკის კოდექსი, იმიტომ რომ კი ვაგზავნით კითხულობენ ეთანხმებიან ამ ეთიკის კოდექსს, მაგრამ რამდენიც აქვს ეს ნამდვილად რაღაც გაცნობიერებული და რამდენად ქმედითი შეიძლება იყოს ეს ზუსტად კი და ეგ არის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი, ესეც იყო ერთ-ერთი მთავარი რაღაც მოთხოვნა NAR-ისგან, რაც დავაკმაყოფილეთ და გაიარეს ეს ჩვენი ეთიკის კოდექსი. ერთი მხრივ სერტიფიცირება იქნება, კიდევ მინდა რომ აქვე აღვნიშნოთ, რომ იანვარში გვექნება ჩვენი რაღაც ესეთი ყოველწლიური დაჯილდოება გალა ვახშამი, რასთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას კიდევ უფრო გავაჟღერებთ. ესეთი რაღაც გვაძლევს საშუალებას, რომ გადავხედოთ გასულ წელს, რაღაც დავაჯილდოეთ ინდივიდები, ვინც რაღაც წარმატებით გაიარეს ეს წელი და ასევე დაესწრებიან ჩვენი ეს ახალი შეძენილი საერთაშორისო მეგობრები. ძალიან კარგი. რაც იქნება ძალიან საინტერესო, რომ იცით არის რაღაც საქართველოს ესე ინტერესი იყო, მაგრამ არ აქვს საკმარისი ინფორმაცია და ეს დაპატიჟებით ჩვენი რაღაც ინფორმაციის წარდგენით ალბათ რაღაც ოპტიმალური. ძალიან კარგი. ჩვენ ასევე დავამატებ, გვაქვს სუპერ ამბიციული ოცნება, ვიტყვი რომ ამ NAR-ის ევროპული
შეკრება ჩავატაროთ საქართველოში. არ ვიცით უბრალოდ რამდენად საქართველოს მასშტაბი და ინფრასტრუქტურულად ამხელა ღონისძიების მისაღებად მზად ვართ, იმიტომ რომ რაც ჩვენ იქ ვნახეთ ისეთი მასშტაბის პავილიონები, სასტუმროები, ინფრასტრუქტურა ეს არის ძალიან რთული საქმე, მაგრამ თვითონ NAR-მაც კი თქვა, რომ ძალიან საინტერესო იდეა არის. მე მინდა რომ მარიამის ნათქვამს თქვენის ნებართვით ორი წინადადება დავამატო. ეს ეთიკის კოდექსი, რომელიც ყველა ასოციაციას აქვს და ჩვენც გვაქვს, ყოველთვის არის რაღაცა ფურცელი, რამოდენიმე, რომელიც სადღაც თაროზე დევს და ეს რომ ასე არ იყოს, ჩვენ ამიტომ ჩვენმა ბორდმა, რომელმაც პირობითად შევითავსეთ ჯერჯერობით ეთიკის კომიტეტის ფუნქციები, დავიწყეთ უკვე კონკრეტულ საკითხებზე მსჯელობა, რა არის ის პრობლემა, მოდით ასე ვთქვათ, რომ თქვით, რომ 5 პრობლემა რა გვაქვს და რისი გადაწყვეტით წავალთ, გადავდგავთ წინ ნაბიჯებს. და შევიკრიბეთ უკვე დავიწყეთ აი ესეთ საკითხებზე მსჯელობა და გვინდა რომ ეს რაღაც ასე ვთქვათ ქაოტური ბაზარი, რომელიც არაფრით არ რეგულირდება, სახელმწიფო ამას არ რეგულირებს, არც ასოციაცია, გვინდა რომ ეს გახდეს უფრო ცივილური. პირველ რიგში ეს არის გვინდა რომ დავნერგოთ კომფორტი ჩვენივე კოლეგებისთვის, რადგან გვეცოდინება რომ რა შეიძლება გავაკეთოთ, რას უნდა ველოდოთ, რა არ უნდა გავაკეთოთ, რომ ეს მერე არ აისახოს ისევ ჩვენს მომავალზე და გარე სამყაროსთან ჩვენი შეხება იყოს უფრო ჯანსაღი. კი ბატონო. სრულად წარმატებას გისურვებთ, მარიამ, წარმატებას გისურვებთ თქვენს საქმიანობაში, გეგმებში, აუცილებლად თვალყურს ვადევნებთ თქვენს, ასე ვთქვათ, სამომავლო აქტივობებს, სიამოვნებით გავაშუქებთ. მაყურებელს კი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დროს გვითმობს და ინტერესდება უძრავი ქონების თემებით. ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებთ ჩვენს მაყურებელს უძრავ ქონებაში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ტერასა ჯგუფი. მადლობა ლიკა ქარდავას და მის სტუმრებს, ზურაბ ერისთავს და მარიამ დემურიას, უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის ბორდის წევრს და პრეზიდენტს მასპინძლობთ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. ამ თუნდაც დაგემშვიდობოთ, ხვალდილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს, წინგელოდება დღის ამბების გამოშვება TV პირველის გუნდისგან, ქალების ნარატივი, ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად და რა თქმა უნდა ბექაბაციკაძე შევაყენებთ საქმის კურსში ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი სიახლეებისა 12-ს რომ 15 დააკლდება, ბედნიერ დღეს გისურვებთ.